BMG. დილა მშვიდობის დღეს 27 ივნისია, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ საქმიან დილას ტელეპიროლზე BMG-ის სახელით. ვიწყებთ საქმიან გადაცემებს. მთელი დღის განმავლობაში ტელეპიროლის წამყვანები და ავტორები წარმოგიდგენენ ექსკლუზიურ ინფორმაციებს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ, სოციალურ და აგერ BMG-ის დახმარებით ცხადია ეკონომიკურ თემებზეც. ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი ტრიალებს ჩვენს გარშემო და რთულია რაიმეს გამორჩენ, თუმცა ვცდილობ გენერირება გავუკეთოთ ისეთ თემებს, რომელიც ცალსახად BMG-ის და ტელეპიროლის მიერ იქნება წარმოდგენილი თქვენს წინაშე და არც დღევანდელი დღე იქნება გამონაკლისი დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს, შემდგომ უკვე ტელეპიროლის და BMG-ის მთელ გუნდს წარმატებულ დღეს ვუსურვებ. სხვა შორის გუშინ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა გაავრცელა ეს ინფორმაცია, ანუ საუბრობ დავით ამაღლობელის შესაძლო ფინანსთა მინისტრობაზე, მას კარგად იცნობს ბიზნეს მედიის მიმდევარი და საქმიანი საზოგადოებაც. ამაღლობელი 2 წლის განმავლობაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობასაც ასრულებდა. ცხადია, ეს არ არის ერთადერთი თანამდებობა, რომელსაც ამაღლობელი იკავებდა. იგი გახლდათ ფინანსთა მინისტრის მოადგილეც და ვიდრე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობაში ასრულებდა, ეროვნულ ბანკში ვიცე-პრეზიდენტის პოსტიც ეკავა. დაველოდოთ მოვლენებს. დღეს დავით ამაღლობელი ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის თანამშრომელია მსოფლიო ბანკის და შესაბამისად იყო მინიშნება, რომ უცხოეთში დასაქმებული ქართველი ფინანსისტი იქნებოდა მოწვეული საქართველოს მთავრობაში, მაგრამ ამასობაში ჩვენი ინფორმაციით აქტიური მოლაპარაკებები მიდიოდა უცხოეთში მოღვაწე კიდევ ერთ ქართველთან, კიდევ ერთ ქართულ ბიზნეს ლიდერთან. საქართველოს მთავრობა ეკონომიკის საკმაოდ გამსხვილებული სამინისტროს პორტფელის ჩაბარებას გეგმავს გიორგი ქობულიასთვის. მას ნაკლებად იცნობს შედარებით ადგილობრივი საქმიანი საზოგადოების გარკვეული ნაწილი. გიორგი თავის დროზე სამედიცინო უნივერსიტეტის და შემდგომ ამერიკული ემორის კურსდამთავრებულია. ქობულია კი 2001 წლიდან დღემდე მსოფლიოში უმსხვილესი საკონსულტაციო კომპანია McKinsey-ის გუნდის წევრია და დღეს უფროსი პარტნიორის რანგშია McKinsey-ის მოსკოვის ოფისში, სადაც საერთაშორისო მასშტაბის სხვადასხვა კომპანიებს უწევს კონსულტირებას ნავთობპროდუქტების, ბუნებრივი აირის, მეტალურგიის, ასევე წიაღისეულის მოპოვება გადამუშავებელი საწარმო კომპანიებს. ეს მოიცავს ამ კომპანიების ორგანიზაციულ ტრანსფორმაციას, სტრატეგიულ შემუშავებას, შესყიდვების მწყობრის სისტემის დანერგვას და უამრავი სხვა მიმართულება, რაც ამ შემთხვევაში შედის კონკრეტულად უკვე McKinsey-ის როგორც საკონსულტაციო კომპანიის, ასე ვთქვათ, პორტფოლიოში და სერვისებში. ქობულიას გამოჩენა მედიაში ჯერ კიდევ შარშან დავაფიქსირეთ, როცა BMG-მ მოგაწოდათ ინფორმაცია ქართულ ტოპ მენეჯერზე, რომელიც McKinsey-ის სახელით შარშან ნოემბერში 2017 წელს ბაქოში გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე გააკეთა პროგნოზი, რომ 2030 წლისთვის მსოფლიოში ნავთობპროდუქტებზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად შემცირდებოდა. დაველოდოთ, რამდენად გამართლდება BMG-ის ექსკლუზივი ეკონომიკის მინისტრის პოსტზე ვიხილოთ McKinsey & Company-ის ერთ-ერთი პარტნიორი და ტოპ მენეჯერი გიორგი ქობულია. სხვათა შორის ვიდრე McKinsey შეუერთდებოდა, ქობულია საქართველოს კარდიოლოგიის ინსტიტუტის კარდიოლოგიც გახლდათ. იგი ასევე უმსხვილესი ამერიკული ფარმაცევტული კომპანიის Merck Sharp & Dohme-ის მეცნიერ თანამშრომელიც იყო. ესეთ საინტერესო ადამიანს ვაანონსებ BMG-ის სახელით ეკონომიკის მინისტრად და ვნახოთ ვისი პროგნოზი გამართლდება. ისე ერთი კარგი კარდიოლოგი ნამდვილად ჭირდება ჩვენს ეკონომიკას.
ახლა არსებულ მინისტრთა კაბინეტს გადავხედოთ, სადაც გვაქვს დადასტურებული ინფორმაციების და ასევე ვარაუდები, თან იმის ფონზე, რომ პრემიერ-მინისტრი ბახტაძე ლამის მედიისგან ითხოვს კანდიდატურებს, ემან თქვენი აზრიც მაინტერესებსო. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოვულთა მინისტრი სოზარ სუბარი ახალ მთავრობაში მინისტრის პოსტს არ დაიკავებს. სუბარი ასევე უარყოფს ინფორმაციას, რომ ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატად დასახელდება ან მოიაზრება. ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ჭორი იყო ბოლო პერიოდში, ასევე მაჩალიკაშვილის არალიძის ამბების თვალყურის დევნებისას ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლოა თანამდებობები დატოვონ ვახტანგ გომელაურმა და იოსებ გოგაშვილმაც. ეს კი მოგეხსენებათ სუსის ხელმძღვანელობა. არ ვიცი, ნიშნავს თუ არა, მაგრამ ახლა სუსის ხელმძღვანელებისგან განსხვავებით, რომლებიც თუ საკითხი არ აქვს, არც ესწრებიან თუ არ ვწდები მთავრობის ხდომებს, ბახტაძის პრემიერ-მინისტრობის პრემიერას სხვადასხვა მიზეზებით გუშინ მთავრობის ხდომაზე არ დასწრებიან იუსტიციის მინისტრი თეატრო ლუკიანი, კულტურისა და განათლების ჯერ კიდევ დამოუკიდებელი სამინისტროს პირველი პირები, ორივე მიხეილი, ერთი გიორგაძე და მეორე ჩხენკელის სახით. ჩვენ არაფერს ვამტკიცებთ გარდა იმისა, რომ უბრალოდ ის მინისტრები, ვინც ჩვენ ჩამოვთვალეთ, მათი სამეული არ იყვნენ კანცელარიის სამთავრობო სხდომის დარბაზში, დანარჩენს კი დარწმუნებული ვარ მამუკა ბახტაძე გვეტყვის უახლოეს მომავალში. მაშასე, ახალ მთავრობაში 10 სამინისტრო და 1 სახელმწიფო მინისტრის აპარატი იქნება. ცვლილებების მიხედვით კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო უერთდება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. შეგახსენებთ, რომ კულტურის სამინისტროს გასულ წელს შეუერთდა სპორტის სამინისტრო, სასჯელახსრულების სამინისტრო კი უერთდება იუსტიციის სამინისტროს. უქმდება ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოვულთა სამინისტრო და მისი ფუნქციები სამ სამინისტროზე ნაწილდება, კერძოდ მიგრაციის კომპონენტი შინაგან საქმეთა სამინისტრო შეითავსებს, სოციალური პოლიტიკის ნაწილი ჯანდაცვისკენ მიდის შემობატონო, ასევე ფუნქციების ნაწილი გადადის ინფრასტრუქტურის სამინისტროში. ცვლილებების მიხედვით სივრცითი მოწყობის კომპონენტი ეკონომიკის სამინისტროდან გადადის ინფრასტრუქტურის სამინისტროში. პრემიერის განცხადებით მინისტრთა კაბინეტში ასევე იქნებიან ახალი სახეები, ვინძლო ჩვენს მიერ დასახელებული გიორგი ქობულია და BMG-ს ექსკლუზივი მოიაზრება ამ ახალ სახეებში, თუმცა გუშინ მამუკა ბახტაძეს ახალი მინისტრები არ დაუსახელებია. ჩვენ განახლებულ მთავრობას თავის განახლებული საკადრო შემადგენლობით აუცილებლად წარუდგენთ საქართველოს პარლამენტს იმ ვადებში, როგორც არის განსაზღვრული. გუშინ გამართულ ბრიფინგზე პრემიერმა მთავრობის ხარჯებზეც ისაუბრა და ისიც ითქვა, რომ სტრუქტურული ოპტიმიზაციის კვალდაკვალ ის შემცირდება და მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 3.9%-ზე ჩამოვა. მამუკა ბახტაძის გეგმებზე ეკონომისტების აზრი თათია ჩაფიჩაძე მოიკითხა, თათია დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. როგორ აფასებენ ბახტაძის პრემიერას ჩვენი რესპონდენტები და არის თუ არა შესაძლებელი ამ დღეებში დაანონსებული ცვლილებებით ხარჯების რეალური შემცირება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მთავრობის ხარჯები მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით 3.9%-მდე შემცირდება, ბიუროკრატიაზე დაზოგილი თანხები კი ხალხს მოხმარდება. როგორც პრემიერ-მინისტრმა ბახტაძემ გუშინდელი მთავრობის ხდომის დაწყებამდე განაცხადა, მცირე მთავრობა, რომელიც 14-დან 10-მდე შემცირებულ სამინისტროსა და ერთი მინისტრის აპარატს მოიაზრებს, ორიენტირებული იქნება კონკრეტულ შედეგებზე და ამას თითოეული მოქალაქე იგრძნობს. სწორედ ეს არის ის ზღვარი, რითაც წარმატებული ეკონომიკები, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მათი ზომა დიდი არ იყოს, იმართებიან. აქედან გამომდინარე ავიღეთ ეს ორიენტირით, რასაც ჩვენ ვამბობთ, ეს არის, რომ 3.9% უნდა იყოს ზედა ზღვარი და შესაბამისად მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში და შესაბამისად მომავალი წლის ბიუჯეტი სწორედ ამ ორიენტირის მიხედვით უნდა დაიგეგმოს. ბახტაძის განცხადებას ბიუროკრატიაზე დაზოგილი თანხების მოქალაქეებისთვის მოხმარებასთან დაკავშირებით არ იზიარებენ ეკონომისტები. მაგალითად, ზვიად ხორგუაშვილი მიიჩნევს, რომ ბევრად სწორი არა მიზნობრივი მაჩვენებლის აღება, არამედ მისი მაქსიმუმის შემოსაზღვრა.
ბიუროკრატიის 3.9%-ით შემოფარგლა ეკონომიკასთან მიმართებაში საერთოდ არ გვიცავს იმისგან, რომ სხვა ხარჯების სწორად მიმართვა მოხდება. ბიუროკრატია უნდა ნომინალში იყოს შემოსაზღვრული ყოველთვის და უნდა იზრდებოდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მთავრობა მუშაობს მკვეთრად უკეთესად. თუ ქვეყნის ეკონომიკა გაიზრდება 1 მილიარდი ლარით, ეს ნიშნავს, რომ ბიუროკრატია უნდა გაიზარდოს 39 მილიარდი ლარით, ხო? თუ გაიზრდება 2 მილიარდი ლარით, ბიუროკრატიის ავტომატურ ზრდას ნიშნავს 80 მილიონი ლარით. ანუ ისმის კითხვის ნიშნები, რომ თუ შესაძლებელია არ გაზრდა ბიუროკრატიის, რატომ უნდა იყოს აუცილებლად მიბმული და რატომ უნდა გამოირჩეოდეს დის ტენდენციით. ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებას დადებითად აფასებს ანალიტიკოსი ბესო ნამჩავაძე, თუმცა ამბობს, რომ ეს არ არის რეალურად მთავრობის ზომის შემცირება. ნამჩავაძის თქმით, მცირე მთავრობა ბიუჯეტის ხარჯების შემცირებას გამოსახავს, რის გაკეთებასაც ხელისუფლება არ გეგმავს. ეს დიდი არაფრის მომცემი არ არის, იმიტომ რომ სახელმწიფო ხარჯის გარდა ბიუროკრატიული ხარჯი არის სახელმწიფო შესყიდვების ხარჯი, ეს არ მოხდება ამ ზღვრებში, მაგალითად ხელფასების შეზღუდვა მოხდება ჯამსის სასტატო ფონდის, მაგრამ თუ შტატგარეშეებს აიყვანენ, ის არჩაშრომის ანაზღაურების მუხში ბიუჯეტში, ეს შტატგარეშეს თუ აიყვანათ და გადაუხდი ხელფასს, ეს არ მოხდება, ასევე რაც ბიუროკრატიაზე ავტომობილების შესყიდვა იქნება საკანცელერო უნიტების, ავეჯის, ტექნიკის თუ საწვავის და ასე შემდეგ, ამაზე არ გავრცელდება და ნუ მაშინ გაუგებარია ხო რაღაც ნაწილს, მხოლოდ სახელმწიფო ნაწილზე მიდის საუბარი, რომ კლიენტში და პროდუქტის მიმართ 3.9% იყოს ზღვარი, ეს არ არის დაბალი ზღვარი, თუ ისედაც ამას ისედაც ერთ-ორ წელიწადში ტრენდით უახლოვდებოდა უკვე ჩვენი ბიუჯეტი. მცირე მთავრობის კონცეფციაზე აკეთებს აქცენტს UI საქართველოს მმართველი პარტნიორი რუსლან ხოროშვილი თვლის, რომ მთავარი არა სამინისტროების გაერთიანება, არამედ სახელმწიფოს მხრიდან საკუთარი თავის რეალურად შემცირებაა მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია, რამდენად არის თვითონ სახელმწიფო ჩართული ეკონომიკაში და რამდენ სფეროში ერევა, ასე ვთქვათ, და უპირველეს ყოვლისა ეს უნდა შემცირდეს. თუ არ ჩავთვლით რაღაც ვთქვათ, აი კახაბედუქიძის დროიდელ რეფორმებს, იმის შემდეგ მთავრობა მუდმივად იზრდება და მისი ჩართულობა ეკონომიკაში, რეგულაციების კუთხით, ახალი წესების შემუშავების კუთხით, ხალხის დასაქმების კუთხით წლიდან წლამდე ყოველთვის იზრდება. პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე მთავრობის სტრუქტურული რეორგანიზაციის შედეგად 100-120 მილიონი ლარის დაზოგვას ანონსებს, თუმცა დეტალები იმის შესახებ კონკრეტულად რის ხარჯზე მოხდება ამ თანხების შემცირება, ეკონომისტებისთვის გაუგებარია, მით უფრო რომ გუშინ ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა, რომ სამინისტროების ინტეგრაცია მასობრივ დათხოვნებს არ მოიაზრებს. მადლობა თათია. ნახოთ დაველოდო, ჩვენ წარმატებული დღეს გისურვებ. დარწმუნებული ვარ, ეს დღეს ნაყოფიერი იქნება. BMG-თვის თათია ჩაფიჩაძის შრომიდან გამომდინარე. მადლობა მას ჩართვისთვის. ცოტა საერთაშორისო ამბებისკენ, ვიდრე კვლავ ქართულ ამბებს დაუბრუნდებოდე. გუშინ მოვასწარი გარკვეულწილად ამ ყველაფრის დაანონსება, მაგრამ დღეს შედარებით უფრო ასე ვთქვათ ჩაშლილად და პროცენტებით გაჩვენებ. თურქეთის პრეზიდენტის არჩევნები საქართველოში რო გამართულიყო, ახლად არჩეული პრეზიდენტი რეჯეპ თაიპ ერდოღანი დამარცხდებოდა. და პრეზიდენტობას ვერც ეხერხებოდა. ოფიციალური მონაცემებით ერდოღანს საქართველოში მცხოვრები თურქი ამომრჩევლების მხოლოდ 36.2%-მა მისცა ხმა, ხოლო მისმა მთავარმა კონკურენტმა რესპუბლიკური სახალხო პარტიის კანდიდატმა მუჰამერ ინჯემ თქმის 50% აიღო, 49.3%. სხვა შორის ამის წინათ გავეცანი გავლენიანი ეკონომისტის სტატიას, საკმაოდ მოცულობითი სტატია მიეწყმა თურქეთს და მე იშვიათად შემოხვედრია The Economist-ის ესეთი მოურიდებელი განცხადება. ერდოღანი უნდა წავიდეს, აი ესე პირდაპირ წერს ეკონომისტი და იქვე ამატებს ხოთა შორის ძალიან საინტერესო ფრაზას. ერდოღანი უნდა წავიდეს და მნიშვნელობა არ აქვს ვინ მოვა მის ადგილას. რაც შეეხება საპარლამენტო არჩევნების შედეგებს, ოფიციალური მონაცემებით მმართველ სამართლიანობისა და განვითარების პარტიასაც საქართველოში მცხოვრები თურქი ამომრჩევლების მხოლოდ 28.7%-მა დაუჭირა მხალი, ხოლო ოპოზიციურ რესპუბლიკურ სახალხო პარტიას კი თითქმის 10%-ით მეტმა. მოკლედ, თურქეთის საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებისთვის საქართველოში იყო გახსნილი 2 საარჩევნო უბანი.
ერთი თურქეთის საელჩოში თბილისში, ხოლო მეორე ბათუმში მდებარე თურქეთის გენერალურ საკონსულოში. სულ დარეგისტრირებული ქალბატონებო და ბატონებო გახდათ 1799 ამომრჩეველი. აქედან არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 590-მა ამომრჩეველმა და შედეგი კი გითხარით. უბრალოდ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თურქეთში გამართულ რიგარეში საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებში რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა არჩევნებში მონაწილეთა ხმების 52.5% მიიღო, ხოლო მისმა სამართლიანობისა და განვითარების პარტიამ 42.5%. დღეს ალექსი პეტრიაშვილის დღეა. ჩვენი და თქვენი, ყველასი ბუგა პეტრიაშვილის ჩვენი და თქვენი ყველასი ბუგა პეტრიაშვილის ემანდ ახლა ეკამიშველაძე მარია ჭვიანოს დღეს იქნება ბუკა ჩვენთან ერთად და პოლიტიკური მიმოხილვის მორიგ უმაღლეს პილოტაჟსაც შემოგთავაზებს ასე რომ დაველოდოთ ბუკას. ცხადია ბუკა არ არის ჩვენი ერთადერთი მასპინძელი დღეს ნინო ზამბახიძე და სხვები სუპერ საინტერესო ამბებს გიმზადებენ მაგარი სპიკერებით და თემებით. ნახოთ დღევანდელი დილის ვიდეო ანონსს. 27 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ. ვატო ფარცხალაძე, მიხეილ ჭანტურია, ნინო მენთეშაშვილი, ალექსი პეტრიაშვილი და მისი სტუმარი ტადაჰარუ უეჰარა, ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ზურაბ ხიზანიშვილს მასპინძლობენ. ნინო ზამბახიძის სტუმარი ეკა ვეფხვაძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. ეხლა ბექა ბაციკაძე და ზაზა აბაშიძე მსოფლიო ჩემპიონატის დღეს ნამდვილად მსოფლიო ჩემპიონატის თემას ნამდვილად არაუვლიან გვერდს და იმედია, ემოცია, თან ყველა ემოცია, რომელიც კადრს მიიღო მსოფლიო თასის თამაშების პარალელურად მატჩში იყრის ხოლმე თავს, საეთერო სახეს არ მიიღებს. დანარჩენზე შეფასებები თქვენთვის მომინდია და არც ისინი დაინდოთ, ჩვენც მოგწერეთ და გაგვიზიარეთ თქვენი შეფასებები. მე როგორც გითხარით, ბექას და ზაზას თამაშების ანალიტიკაში არანაირად არ შევეცილები და მოდი ვნახოთ და დავათვალიეროთ სტადიონები. ოღონდ დაახლოებით აი ფრინველის ჩიტების ფრენის გადმოსახედიდან. ეხლა რუსები რესურსები იქნებოდნენ, ასე თუ ისე თავის გამოჩენა რო არ ეცადათ, ხო და მაგალითად ეკატერინბურგში რეკონსტრუქცია ჩაუტარეს სტადიონს, რომლის ტრიბუნების ნაწილი გარეთ არის გამოტანილი. რუსებისთვის განკუთვნილი იქაური ბილეთები ყველაზე იაფია ვამბობენ, როგორც სტადიონის ხელმძღვანელობა ამბობს, ეს ტრიბუნები დროებითია და მათი აშენება არენის ტევადობის გაზრდის გამო იყო. აი ამ ორი სექტორის მოხსნის შემთხვევაში სავარძლების რაოდენობა 25%-ით შემცირდება და ჯამში 27,000 შეადგენს. სანამ რუსები ემზადებოდნენ ჩემპიონატისთვის, ყატარში 2022 წლის მუნდიალისთვის სამზადისი დაიწყეს 2022 წელს. სტადიონ ხალიფას 46 წელი შეუსრულდებოდა ყატარის ნაკრების საშინაო არენას რეკონსტრუქცია უკვე ჩაუტარეს, 1 წლის წინ ოფიციალურადაც გახსნეს და ყატარის ფონდის სტადიონი 45,000 მაყურებელზეა გათვლილი, ალბათ ყველაზე დიდი ბრილიანტი ესე ამბობენ მსოფლიო ისტორიაში, რატო არ ვიცი. მუნდიალის შემდეგ არენა უდიდესი საგანმანათლებლო კომპლექსის ნაწილი გახდება ამ სახით და აი ამ პეიზაჟით. რას აბუც ხოლო ჩემპიონატის დროს ნახავთ, იგი დემონტაჟდა ექვემდებარება საბულოჯამში და სადღაც სხვა ადგილზე გაჩნდება ალბათ. სტადიონი ალთუმამა პირველი არენა, რომელიც თავად ყატარელების მიერ არის დაპროექტებული. ტურნირის შემდეგ არენას დაშლიან და როგორც გითხარით, მის ადგილას სასტუმროს ააშენებენ ხედით მოედანს. აი ხა კი სტადიონი ალბაითი 60,000 მაყურებელზე ის ერთ-ერთ ნახევარფინალს უმასპინძლებს. სტადიონი ახმედ ბენალი მაგრად გამოიცვლება, ამბობენ რომ სრულად და ადგილებს 44,000-მდე გაზრდიან და ის ყველაზე ასე ვთქვათ დაბურული და დამინული იქნება. სტადიონი ალვაკრას ადგილას მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსი იგეგმება. 86,000-იან ლუსაილის სტადიონი კი ცხადია მსოფლიო ჩემპიონატის გახსნას და ფინალს მიიღებს.
სპორტულ ნაწილში ჩართვას ანა ალპიაშვილი თავს არიდებს და ეხლა უკვე სპორტული არქიტექტურის შემდეგ დროა წარვადგინო ისიც და იმედია სხვა თემებზე მაინც შემომეხიდება. ანა დილა მშვიდობის. წარმატებული დღე. მართალია სპორტულ ამბებში ვერაფრით ჩავერთვები, მაგრამ ვიცოდი რა შენი მიმოხილვის ეს ნაწილი საგანგებოდ მოვიწე და ისე შეხსენებისთვის მაყურებელს შემიძლია უთხრა, რომ სხვათა შორის არჩილ ქურდიანის დაპროექტებული დინამოს სტადიონი, რომლის მშენებლობაც 1933 წლის სექტემბერში დაიწყო, პირველადი მონაცემებით იყო 6 მილიონი მანეთით დაფინანსებული. 67 წელს უკვე განახლება მოხდა, მას შემდეგ რაც 61 ჯერ თბილისის სპორტის სასახლე გაიხსნა, შემდეგ 66-ში მეტროპოლიტენი ამუშავდა. უკვე სტადიონის რეკონსტრუქციისათვის ამბობენ, რომ თბილისმა მოსკოვს 9 მილიონი მანეთი კიდევ გამოსტყუა. მოკლედ მართალია ბიუჯეტში ვერ ვეჯიბრებით, მაგრამ არც ისე ცოტა თანხები დახარჯულა ჯერ კიდევ იმ პერიოდში ჩვენ სტადიონზეც. ხო, სტადიონთან დაკავშირებით მე კიდევ ჩემი სენტიმენტები მაქვს, ანა, ამას ცალკე მოგიყვები. პირველი რეკონსტრუქცია ამ სტადიონის ჩვენი ჩართულობით მოხდა. ამაზე სხვა დროს მანამდე კი თანამედროვე სამშენებლო ტექნიკას თუ არქიტექტურას რა თქმა უნდა ვერ შევადარებთ და იდეაში არც უნდა შევადაროთ. იმ ფონზე, როცა ესეთი ამბებია, ეხლა ამას რაც ახლა გაჩვენებთ, ეს სოფლიო ეკონომიკური ფორუმის მომზადებული მასალაა და ამ ვიდეოს მიხედვით საფრანგეთი პირველ Hyperloops სატესტო გზას აშენებს, გზა რომელიც ტულუზაზე გადის. იგი სხვა ფრანგული ქალაქებიც იდეაში მზად არიან და საკუთარ ტერიტორიას ტესტირებისთვის, ასე ვთქვათ, თავაზობენ. მას შემდეგ რაც საფრანგეთის ცენტრალურმა ხელისუფლებამ მაღალი სიჩქარით მოძრავი მატარებლის სარკინიგზო კავშირის სრულად გეგმები გააუქმა, რეგიონში ტრანსპორტი ფუტურისტული სხვადასხვა ფუტურისტული ფორმების შესწავლა დაიწყეს. მათ შორის არის ეს ჰიპერლოპი, რომელიც არის მილი ჩეულებრივი, გიცით ახლა ეს რასაც წარმოადგენს, დაბალი ჰაერის წნევით შიგნით, რაც ხახუნის ძალას ამცირებს და იძლევა შესაძლებლობას, რომ ძალიან მაღალი სიჩქარე განავითარო ამ მილში ტრანსპორტის მოძრაობისთვის და რახან მაგნიტურობა ლიმიტირებულია, მაქსიმალური სიჩქარე საათში 1000 კილომეტრიც შეიძლება იყოს. ეს შესაძლოა მართლა რევოლუციური ტრანსპორტი იყოს გლობალური ქალაქებისთვის, მაგალითად იგივე ლოს-ანჯელესიდან სან-ფრანცისკომდე გზას დასჭირდება მაქსიმუმ 9 საათი. პროტოტიპმა საათში 387 კილომეტრი დაფარა. ამ ეტაპზე 6 ქვეყანა სწავლობს ამ პოტენციალის გამოყენების შესაძლებლობას და ახლა იმას ითვლიან, რა შეიძლება დაждდეს ჰიპერლოპის მშენებლობა და როგორ იმოქმედებს იგი ადამიანების ჯანმრთელობაზე. ანუ საუბარია სიჩქარის გავლენაზე ადამიანების ჯანმრთელობაზე. რომ ჰიპერლოპის საქართველოში არსებობის შემთხვევაში შავი ზღვის სანაპიროდან ქვეყნის აღმოსავლეთ უკიდურეს წერტილში მოხვედრისათვის დაახლოებით 15 წუთი საკმარისი უნდა იყოს და მე მგონი ეს სრულიად შეცვლის რეალობას. თუმცა მგონია რომ არც ისე შორს ვართ ამ რეალობიდან და მაქვს სხვათა შორის მეც ერთი ამბავი და დარწმუნებული ვარ რომ ჰიპერლოპი რეალურია, მაგრამ ხდება ისეც რომ რენდერებით გაკეთებული სრულიად უტოპიური გეგმების რეალობაში ქცევა ჯერ ძალიან შორეულია ხოლმე. ხომ გახსოვს არარსებული რესტორნის ამბავი, რომელიც ნომერ პირველი იყო TripAdvisor-ზე შეფასებების მიხედვით და სინამდვილეში არათუ მაღალი ხარისხის მომსახურება და გემრიელი საჭმელი არ არსებობდა დასახელებულ მისამართზე, იქ მხოლოდ კერძო სახლს თუ მიაკვლევდა განსაკუთრებით დაინტერესებული ადამიანი, სადაც გურმანებისთვის კარგი ოინის ორგანიზატორი ცხოვრობდა. ამ ადამიანმა ამჯერად მსოფლიო მოდის ტენდენციებს აყოლილი საზოგადოების, მოდი ასე ვთქვათ, გაცურება გადაწყვიტა. პარიზის მოდის კვირეულზე შეაღწია და ჯორჯიო პავიანის სახელით ნამდვილი ქარიშხალით დაატრიალა. არადა ასეთი სახელი დიზაინერი და მკერავიან მეწარმე საერთოდ თუ არსებობდა, ჯერ თავადაც არ იცოდა. ხომ ყველას შეგხვედრიათ აი მაგათად აბიდასები ან პიერ კლავინი. ასეთივე ბრენდია ჯორჯიო პავიანი. ბლოგერმა გადაწყვიტა, რომ პავიანის ჯინსებს ყიდულობდა ყველა, ის მოთხოვნადი იყო, მას ჰქონდა საკუთარი ლოგო, მოკლედ ყველაფერი იმისათვის, რომ წარმატებული დიზაინერის სტატუსი ჰქონოდა. არ დააყოვნა და ცრუ სახელით დაუკავშირდა პარიზის მოდის კვირეულს. შექმნა ამისთვის ეგრეთ წოდებული fake web-გვერდი, დაბეჭდა სავიზიტო ბარათები, მოკლედ ბევრი რომ არ მოყვე ამის შესახებ, საოცნებო პოდიუმამდეც მივიდა. პარიზულ საზოგადოებაში გარევა მარტივად მოახერხა, საკუთარი თავის პრომოუშენი, როგორც ამბობენ, წარმატებული აღმოჩნდა, დალია ბევრი უფასო სასმელი დაელაპარაკა ბლოგერებს, მოუყვა ცრუ ისტორიები და მაინც მომხიბლულად საკუთარი თავის, ანუ პავიანის შესახებ და მოწონებაც დაიმსახურა. შეფასებებსაც არ ურჩიოდა, მოკლედ სელფებიც გადაიღეს მასთან ერთად და ბევრი ლაიქიც დაუწერეს Facebook გვერდზე. ერთი სხვათა შორის ერთ-ერთ საღამოზე გაცნობილმა აღმოაჩინა, რომ ყველა შემდეგი საღამოსათვის მოსაწევსაც იღებდა და ფეშენ საღამოების
პასაჟირების რაოდენობა ძალიან გაიზარდა მოკლე დროში. ბევრი ალაპარაკდა მის შესახებ, პავიანი ყველა სადღეგრძელოს თავში ხდებოდა პარიზში. მოკლედ ადამიანურმა ცნობის მოყვარეობამ თავის იქნა და ბლოგერმა ნამდვილი გორხიო პავიანიც მოძებნა Google-ის დახმარებით ლონდონამდე მივიდა და იპოვა, რომელიც ძალიან ბანალურ ისტორიას ყვება, როგორ შეიქმნა ჯორჯიო პავიანის პირობითად ვთქვათ ბრენდი, აღმოჩნდა რომ მას გაუხარდა კიდეც მისი სახელით პარიზის Fashion Week-ზე სხვა რომ ისარგებლა და ისიც თქვა რომ ახლა უკვე თავად აპირებს რომ მედია აქტივობები დაგეგმოს. ამ ამბის ორიგინალს თუ მოძებნით, თქვენც კარგად გაერთობით და აღმოაჩენთ რომ ძალიან ჩვეულებრივი ისტორია, როგორ იკერება მაგათაც ჯინსის კურტკები ერთდროულად ერთი და იგივე სტილი და რამდენიმე ფერის, ამას კი მსოფლიოს სხვა წერტილში შეიძლება ბევრი ყიდულობდეს. და ალბათ ჩემი მონაყოლითაც მივხვდით არსი რაში მდგომარეობს, რომ ბლოგერს შეუძლია ინტერნეტის და კომუნიკაციის დახმარებით რეალურად ძალიან ბევრს მიაღწიოს. სხვათა შორის ამ შესაძლებლობის გამოყენება ძალიან კარგად არის შესაძლებელი არა მხოლოდ ლონდონელი ბლოგერის მხრიდან. ხო, ბოლოს ახლა ვიფიქრე რომ დემნა გვასალიას პროფაილზე ან ისტორიის მოყოლაზე გადახვიდოდი. დაახლოებით იგივე ისტორია გავუდეს. წინააღმდეგი Forbes-ისთვის სიამოვნებით განვიხილავდი ამ შესაძლებლობას. მანამდე წინ კიდევ ბევრი საინტერესო ამბები გველის ანა ლაპიაშვილთან ერთად ქალბატონებო და ბატონებო და დავიწყოთ ჩვენი ახალი ამბების მიმოხილვა. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის მოგება 2017 წელს 2.8%-ით უკაცრავად 2.8 ჯერ გაიზარდა, თითქმის 3 ჯერ გაიზარდა. 4 წელიწადში შიდა ავიარეისებზე თითქმის 50 მილიონი ლარი დაიხარჯება, უпростоრად 59.600.000. რა ფორმით მოხდება სასტუმრო ბორჯომი ლიკანის მართვა? სექტემბრიდან გახდება ცნობილი. ეს არ არის სრულად ინფორმაციები, რაც ჩვენ გველის დღეს, საკმაოდ საინტერესო და დატვირთული საქმიანი დილა, რომელსაც ახლა დააკომპაქტურებს ანა ლაპიაშვილი, ის დაიწყებს ბიზნესის ახალი ამბების სიახლეების პირველი. და სულ რამდენიმე წამში ვართ გიორგი პირდაპირ მრავალფეროვანი მიმოხილვით ბიზნესსა და ეკონომიკაზე. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციამ 2017 წელი 220.400.000 ლარის წმინდა მოგებით დაასრულა. კორპორაციის ცნობით მოგება წლიურად 2.8 ჯერ არის გაზრდილი. გაიზარდა კორპორაციის საოპერაციო მოგებაც და მან 205.800.000 ლარი შეადგინა, რაც 2016 წელს თუ შევადარებთ 37.6%-ით გაზრდილი მონაცემია. ამასთან კორპორაციის ჯამური აქტივები გაიზარდა 5%-ით და შეადგინა 1.660 ლარი. 2017 წლის ანგარიშების მიხედვით მნიშვნელოვნად გაიზარდა კომპანიის წმინდა ფულადი ნაკადების საოპერაციო საქმიანობიდან და შეადგინა 221.900.000 ლარი. დასახლების საკანალიზაციო სისტემაში ნარჩენების ჩაყრა დასჯადი იქნება. პარლამენტში წარდგენილია საკანონმდებლო წინადადება და ამ ცვლილებების მიხედვით წყალარინების სისტემაში ნარჩენების ჩაყრა, ასევე ტექნიკური რეგლამენტის პირობების შეუსაბამო ჩამდინარე წყლის ჩაშვება ფიზიკური პირის 400 ლარი და იურიდიული პირის 1000 ლარი დაჯარიმებას გამოიწვევს. ქმედების განმეორების შემთხვევაში კი ჯარიმა ორმაგდება და ფიზიკური პირის შემთხვევაში ის 800 ლარიანი იქნება, იურიდიული პირის შემთხვევაში კი 2000 ლარიანი ჯარიმა დაეკისრება. სამშენებლო კომპანია სვეტის იურისტის დიმიტრი ტორაძის განცხადებით, კომპანია ერთ კვირაში შეიყვანს ტექნიკას იმ სამშენებლო ობიექტებზე, რომელზეც ნებართვაა გაცემული. ყველანაირი რესურსი გვაქვს იმისთვის, რომ მშენებლობები განახლდეს, როგორც კი ნებართვები გვექნება ერთ კვირაში აღვადგენთ მშენებლობებს. ერთი წამითაც არ შეგვიწყვეტია მშენებლობის ნებართვის მოპოვებაზე მუშაობა, გამოძიებასთან ყველანაირად თანამშრომლობთ, ამბობს დიმიტრი ტორაძე. მე შეგახსენებთ, რომ ეს განცხადება მას შემდეგ გააკეთა მან, რაც თბილისის მერი კახაკალაძე სვეტის მშენებლობებისას დაზარალებულებს შეხვდა. შიდა ავიარეისებზე მომდევნო 4 წელიწადში 49.600.000 ლარი დაიხარჯება. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ მგზავრთა გადაყვანის მომსახურებაზე ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო პირობებით გამარჯვებულმა კომპანიამ უნდა უზრუნველყოს მგზავრთა გადაყვანა ერთი არანაკლებ 15 ადგილიანი და ერთი არანაკლებ 30 ადგილიანი საჰაერო ხომალდით. სულ 4 წლის განმავლობაში მცირე ზომის საჰაერო ხომალდით საორიენტაციოდ 2248 რეისი უნდა შესრულდეს, საშუალო ზომის ხომალდით კი 2487. ავიაბილეთების რეალიზაცია შემსყიდველის მიერ განსაზღვრული ფასით უნდა განხორციელდეს. დაინტერესებული კომპანიების მხრიდან განაცხადების მიღება კი 12 ივლისს დასრულდება.
ახალი ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი ევროპის მიმართულებით ფრენების შესასრულებლად ემზადება. მიმართულებებს, რომელსაც ახალი ქართული კომპანია შეასრულებს, უახლოეს მომავალში დაანონსებენ. არა ევროკავშირის წევრი ქვეყნების ავიაკომპანიების ავტორიზაციის პროცესის ფარგლებში კი ევროპის საავიაციო უსაფრთხოების სააგენტომ ახალ ქართულ ავიაკომპანიას MyWay Airlines-ზე საჰაერო უსაფრთხოების ერთიანი ნებართვა გასცა. ავტორიზაციის საფუძველზე ავიაგადაზიდვის უფლება მიანიჭა ერთი ცენტრალური ნებართვით ოპერირების განხორციელებისათვის EASA-ს წევრ ევროკავშირის 28 და თავისუფალი ვაჭრობის ევროპული ასოციაციის 4 ქვეყანაში. Kopletis სანაპიროზე დამცავი კედლის სარეაბილიტაციო სამუშაოების სრულდება ამბობენ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. მათივე ინფორმაციით, ტურისტული სეზონისათვის სამუშაოების დასრულება მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც სახელმწიფო სამშენებლო კომპანია ჩაერთო საქმეში და სამინისტროში განმარტავენ იმასაც, რომ ის პრობლემური მონაკვეთები, რომელთა სრული რეაბილიტაცია საზაფხულო სეზონისათვის ვერ მოესწრება, ის დროებით მოპირკეთდება, დასუფთავდება და პროექტის ბოლომდე მისაყვანად მუშაობა უკვე სეზონის დასრულებისთანავე განახლდება. რა ფორმით მოხდება სასტუმრო ბორჯომი ლიკანის მართვა ეს სექტემბრიდან უნდა გაირკვეს. შალვა ალავერდაშვილი ამბობს, რომ ამ ეტაპზე მოლაპარაკებებს ორ საერთაშორისო ბრენდთან აწარმოებდნენ. განეხილება ერთ-ერთი მათგანის მართვაში შემოყვანა ან ფრანჩაიზი. ამ დროისთვის მოლაპარაკებების პროცესია აკორი ჯგუფთან, კერძოდ სვის ოტელთან და მარიოტის ჯგუფიდან მარიოტთან. მათი შეთავაზებების საბოლოო განხილვა ძალიან მალე უნდა მოხდეს და ივლისის ბოლომდე გარკვეული შედეგები უნდა არსებობდეს. შემოდგომიდან კი გვეცოდინება თავაზებიდან გამომდინარე, რომელს ავირჩევთ, რომელიმე მათგანის მენეჯმენტში შემოსვლას თუ ფრანჩაიზს, ამბობს შალვა ალავერდაშვილი. მისივე თქმით, ამჟამად სასტუმრო კარგი დატვირთვით მუშაობს და სასტუმროს მმართველი კომპანია რიქსოსის გასვლის შემდეგ გაუარესებას ადგილი არ ქონია. ის ასევე განმარტავს, რომ ამ პერიოდში გაუმჯობესდა მომსახურების ხარისხი და დატვირთვაც უფრო მაღალი. ამჟამად 14%-იანი ზრდა ფიქსირდება სასტუმროში. ქართული ბიოჩაი ანა ბატონიშვილის ბრენდით ევროკავშირში გაიყიდება. პირველი პარტია 400 კილოგრამის ოდენობით ჩეხეთში გაიგზავნა. წლის ბოლომდე კი კიდევ 800 კილოგრამი გადაიტვირთება, ამბობს BMG-სთან შეფასე ანასეულის ექსპერიმენტული ჩაის ფაბრიკის დამფუძნებელი გიორგი ხუჭუა. მისი თქმით, ჩეხეთში ექსპორტი გასულ წელს დაიწყეს. ჩვენ ჩაის პლანტაციებს ბიოსერტიფიკატი 5 წლის წინ მიენიჭა. განმარტავს ის და ამბობს, რომ ფაბრიკაში ცალკე საწარმოო ხაზი არსებობს, სადაც წელიწადში 90 ტონა ბიოჩაი მზადდება. მისი წარმოება კი ჩვეულებრივ ჩაისთან შედარებით 15%-ით ძვირიჯდება, რადგან ჩაის პლანტაცია განსაკუთრებულ მოვლას საჭიროებს. განსხვავებულია საწარმოო პროცესიც. ბიოჩაის ექსპორტზე მოლაპარაკებები ევროკავშირის სხვა ქვეყნებთანაც მიმდინარეობს. კომპანია შუშმან ვაინს ჯორჯიამ ღვინის კოსმეტიკური ხაზის წარმოება დაიწყო. კერძოდ კომპანიამ ყურძნის წიფწიზეთი და სკრაბი დაამზადა, რომელიც საფერავის ჯიშის ყურძნის წიფწისგან მიიღო. BMG-ის კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ნუცა აბრამიშვილმა მიაწოდა. ამის შესახებ ინფორმაცია პროდუქტები ამ ეტაპზე მხოლოდ კახეთში კომპანიის სასტუმროში შუშმან ვაინს შატოში ან სპაში იყიდება, რომელიც სოფელ კისისხევშია. ყურძნის წიფწიზეთი 50 მილიგრამიანი შეფუთვით გამოდის და 45 ლარი ღირს, ხოლო სკრაბი 200 გრამიანი შეფუთვით ფასოვდება და მისი გასაყიდი ფასი 25 ლარია. სტამბა ტელეგრაფის საუკეთესო სასტუმროების რეიტინგში 10-დან 9 ფულით შეფასდა ყოფილი საბჭოთა ეპოქის სტამბა განსხვავებული დიზაინის სასტუმროდ იქცა, სადაც შუშის გამჭვირვალე აუზი და გრანდიოზული კაფე შეხვდება. სამზარეულო სტუმრებს ტრადიციული ქართული საკვებით უმასპინძლდება. სტამბა შესანიშნავად ერგება დედაქალაქის სტილს, აღნიშნულია სტატიაში. ასევე ტელეგრაფი წერს, რომ სასტუმროს დიზაინი, ოთახები, ლოკაცია და სერვისების შესახებ სასტუმროს ბოლო სართულზე კი რესტორნიდან და აუზიდან შესანიშნავი ხედები იშლებაო, აღნიშნავს სტატიის ავტორი. ამავე სტატიის მიხედვით სასტუმროში ერთი ღამის გათენება დაახლოებით 727 ლარი, ანუ 224 евро ჯდება. ბიზნესი ახლებების შემდეგ ახლა სავალუტო მიმოხილვის დროა.
დოლარი სხვადასხვა განსაკუთრებულად არ რეაგირებს და არც ერთი სხვა ვალუტა მიმდინარე სამთავრობო ცვლილებებზე. დოლარიც იდეაში 2 ლარსა და 45 თეთრზეა და ევროს ფასი 2 ლარი და 85 თეთრია. ლირა 52 თეთრად ფასობს და ფუნტ სტერლინგი კვლავ 3 ლარი და 25 თეთრია. საკმაოდ ნაყოფიერი პროლოგი გამოგვივიდა ტრადიციულად მე და ანა ლაპიაშვილს. ეს კი არის ლაპიაშვილი, მაგრამ ანა ბატონიშვილის ჩაიზე საუბრობდა და ამიტომ მიჩვენიათ როლად მოვიწვიო აქ, რომ უკვე დავიწყოთ მასპინძლობა ჩვენი სტუმრების. მანამდე მას პატივი ხვდა, რომ კვლავ ამინდის პროგნოზი გვაახლოს 27 ივნისის ამჯერად. საინტერესოა გარემოს ეროვნული სააგენტო დღევანდელ დღეს რას გვიქადის ჩვენი პარტნიორების წარდგინებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სეულ დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. თავიდანვე შემიძლია გითხრათ, რომ დედაქალაქი ტოლს არ უდებს არც ერთ ქალაქს მაქსიმალური ტემპერატურის დაფიქსირებით დღის განმავლობაში, აი დანარჩენებს რაც შეეხება. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სეტყვაც. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში იქნება 32 გრადუსი, ბათუმში 30 გრადუსი, ქობულეთში 31 და ფოთში მაქსიმალური ტემპერატურა 33 გრადუსია მოსალოდნელი. ქუთაისში უკვე 35 გრადუსს აღწევს ტემპერატურა, ზუგდიდში 34, ოზურგეთში ასევე 34 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 33 და გორში 35. ცხინვალში 34 გრადუსი იქნება, მარნეულში 36, რუსთავშიც 36 გრადუსია მოსალოდნელი, ახალციხეში ეს გამონაკლისია სხვათა შორის დღევანდელ დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და მაქსიმალური ტემპერატურა 33 გრადუსია ნავარაუდები. ბორჯომშიც 33 გრადუსი იქნება, ოღონდ აქ ნალექს არ ველოდებით, განსხვავებით ბაკურიანისა, სადაც მცირე წვიმა ნავარაუდები და 25 გრადუსი მაქსიმუმ. ახალქალაქში საღამოს შესაძლოა იწვიმოს და აქაც 25 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში კი 23 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში 34 გრადუსია მოსალოდნელი. აი თბილისს რაც შეეხება, როგორც გითხარით, მაქსიმალური ტემპერატურა გველოდება აქაც სხვა ქალაქებთან შედარებით ღრუბლიანობა მოიმატებს საღამოსკენ, შესაძლოა იყოს წვიმაცო, თან ელჭექით ქარიც იქროლებსო, მაგრამ მაქსიმალური ტემპერატურა 36 გრადუსია დღეს ნავარაუდები. მაინც თქვა 36 გრადუსია. პრინციპში უნდა ეთქვა, როგორ წარმოგვიდგენია ხა ამინდის პროგნოზი ცელსიუსის გარეშე. მალე ვნახავ Facebook პოსტებზე. ლოცვას და კურთხევას ადამიანებისა, ვინც გამოიგონეს კონდიციონერი, მოდის ზაფხული და მე თუ მკითხავ დააგვიანა კიდევაც. კარგი, ჩვენ უნდა გავიდეთ ახლა რეკლამაზე. მანამდე კიდევ ერთხელ გადავხედოთ სპიკერებს და თემებს. თუმცა შემიძლია თავიდანვე დავაანონსო, კომპანია Fly Help-ი და ის მესვეურები იქნებია სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის 27 ივნისის გამოშვებას სწორედ ისინი გახსნიან. ძალიან მაგარი სერვისი და ამბავი აქვს მოფიქრებული. და მინდა ყველამ ერთად მოვუსმინოთ მათ. სულ მალე გიბრუნდებით ეთერში. 27 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ. ვატო ფარცხალაძე, მიხეილ ჭანტურია, ნინო მენთეშაშვილი, ალექსი პეტრიაშვილი და მისი სტუმარი ტადაჰარუ უეჰარა, ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ზურაბ ხიზანიშვილს მასპინძლობენ. ნინო ზამბახიძის სტუმარი ეკა ვეფხვაძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. ზაფხულის საშუალებო სეზონის მოახლოებასთან ერთად და განსაკუთრებით მათთვის, ვინც ხშირად დაფრინავს, ძალიან საინტერესო ამბები გვაქვს. ალბათ ყველა მიხვდრილა ისეთ სიტუაციაში, როცა ავიაკომპანიის დაუდევრობით თუ სხვა მიზეზებით იდეალურად დაგეგმილი მგზავრობის განრიგი თავდაყირად ამდგარა. პირადი გამოცდილებით შემიძლია გითხრათ, რომ ასეთ დროს ავიაკომპანიასთან საკუთარი უფლებების დასაცავად ენერგია არ უნდა დაიშუროთ და შედეგსაც ნახავთ, მაგრამ ამას დრო ჭირდება. არსებობს უფრო მარტივი გამოსავალიც და ისეთი, რომელიც ნაკლებ დროს თქვენ დაგახარჯინებთ. რამდენიმე თვის წინ ბაზარზე გამოჩნდა
Fly Help-ი ავიამგზავრებს რეისის გადადებისას, გაუქმებისას ან გადაჯავშნისას კომპენსაციის მიღებაში დახმარებას თავაზობენ. აი როგორ უნდა გამოიყენოთ ეს სერვისი, ამაზე უკვე თავად მისი შემქმნელები ვატო ფარცხლაძე, Fly Help-ის თანადამფუძნებელი და მიხეილ ჭანტურია კიდევ ერთი თანადამფუძნებელი გვეტყვიან, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. ხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად და ესეც საინტერესო ამბავს თავაზობთ. სანამ გადავალთ რეალურ მიზეზებზე, ალბათ ტურიზმის საოცარ მზარდობასთან დაკავშირებით, რაც საქართველოშია, ნეტო კიდევ გაიზარდოს, მაინტერესებს თვითონ შეგემთხვათ რაიმე ან თქვენს ახლობლიდან გამომდინარე დარწმუნებული ვარ, ან როგორც წესი ესეთი ბიზნეს იდეები მომდინარეობს რაღაცა რეალური ისტორიიდან. ეს რეალური ისტორია, როგორც ანაყვებოდა კადრს მიღმა, თლაც სასიამოვნო არ არის ხოლმე, მაგრამ ფაქტია, რომ ეხლა გვევლინება Fly Help-ი მაშველად. რა მაშველი რგოლია Fly Help-ი? პირველ რიგში მომესწრე დიდი მადლობა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს, ზუსტად თქვენ როგორ ბრძანეთ, ანუ პირადი გამოცდილების იდეაზე დაფუძნდა ჩვენი სერვისი. მე მოვდიოდი გერმანიიდან საქართველოში, დამეზიანა ერთ-ერთმა ავიაკომპანიამ, ასე ვთქვათ, ბარგი და ასე ვთქვათ, შემდეგ გადავწყვიტე მიმართვა. მიმართვის პერიოდში, ანუ თავდაპირველად რომ მიმართე, მივიღე უარი. შემდეგ დავიწყე, ასე ვთქვათ, იმდენად ძვირადღირებული იყო ეს ჩემი ნივთი, რომ დავიწყე რეგულაციების კითხვა, დავიწყე, ასე ვთქვათ, გარკვევა საკანონმდებლო ბაზაში და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, შემდეგ დავხვეწე ჩემი წერილი და მიმართე უფრო, ასე ვთქვათ, გამართული სარჩელით, რომელიც დაკმაყოფილდა. შემდეგ ჩემ მეუღლეს მოუვიდა მსგავსი რაღაცა. ავიაკომპანიამ დააკმაყოფილა, ვადო თავად, ხო? ავიაკომპანიამ დააკმაყოფილა. ჩემ მეუღლეს მოუვიდა, ასე ვთქვათ, მსგავსი რაღაცა ისიც დაკმაყოფილდა, რადგანაც უკვე დახვეწილი სარჩელი ჰქონდა და ასე ვთქვათ, ვიფიქრეთ, რომ ბევრ ავიამგზავრს მსგავსი პრობლემები ექნება და რატომ არ დაგვეფუძნებინა კომპანია და ასე ვთქვათ, ხელი შეგვეწყო და ცივილურ ფორმატში გადაგვეზარდა ავიამგზავრების და ავიაკომპანიების, ასე ვთქვათ, ურთიერთობა. რეალურად ბიუროკრატია, ანუ პირადი გამოცდილების შემიძლია ვთქვა, რომ მაგალითად, როდესაც ერთ-ერთმა ავიაკომპანიამ გადაწყვიტა, რომ დიდი ბოინგის ნაცვლად გამოეგზავნა პატარა თვითმფრინავი, სადაც 50 მგზავრი უბრალოდ ზედმეტი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ადგილი არ არსებობდა. ასეთი დავების დროს, ანუ მოლაპარაკების დროს 6 თვიანი პაუზის შემდეგ, ანუ 6 თვის ლოდინის შემდეგ მივიღეთ კომპენსაცია, რომელსაც ვიმსახურებდით ყველა მგზავრი. მაგრამ ეს არის გრძელი პროცედურა. რა უნდა გააკეთოს მაშინ დაზარალებულმა მგზავრმა, მოდით ასე დავარქვათ, იმ ადამიანებს მსგავსი თავგადასავლები ხდებათ ხოლმე, რომ არ დახარჯოს იმდენი დრო და რესურსი, რასაც ზოგადად ასეთი კომუნიკაცია მოიცავს. თქვენ რა ინფორმაციას საჭიროებთ მგზავრებისგან, მე ვისთან გაქვთ კომუნიკაცია და რა პროცედურები გადის ამ დროს? ძალიან მარტივი პროცესია, ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი პლატფორმა ასე ვთქვათ, მორგებული იყოს ჩვენი მომხმარებლისათვის და ძალიან მარტივი გახდეს ჩვენთვის მომართვა. თუ მგზავრმა გადაწყვიტა დელეგირება გააკეთოს მისი უფლებების, რომ ჩვენ მიმართოთ ავიახას მოვთხოვოთ, დავიწყოთ პროცესი კომპენსაციის მოთხოვნით, მათ უნდა გამოაგზავნონ თავისი ელექტრონული ბილეთი და პასპორტის სურათიანი გვერდის ასლი ჩვენი ვებ გვერდის მეშვეობით. ჩვენი წყაროს, ჩვენ თვითონ შევძლებთ პირველ ეტაპზე პატარა გამოძიებასავით ჩავატაროთ, თუ რა მოხდა, როგორ მოხდა, იყო თუ არა ფორს მაჟორი, რომლის დროსაც ავიახაზი თავისუფლდება პასუხისმგებლობისგან, და თუ ჩავთვალეთ, რომ შეიძლება მგზავრმა მოითხოვოს თავი კომპენსაცია მისი უფლებების დარღვევის გამო, ჩვენ გავუმზადებთ მგზავრს მინდობილობას, გადავუგზავნით და მისი ხელმოწერის და დაბრუნების შემდგომ ვიწყებთ პროცესს ავიახასთან კომპენსაციის გაცემის თაობაზე, რომლებიც სხვადასხვა ავიახაზებთან სხვადასხვა პერიოდის მოიცავს, არის 3 კვირა, 1 თვე-ნახევარი, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ზუსტად ბატონ როგორც ახსენეთ თქვენც, ეს პროცესი ჩვენთან მიმართებაში უფრო მეტად არის დარეგულირებული, რადგან ის ავიახაზი ჩვენთან უარი შემთხვევაში წარმოადგენს მტკიცებულებას, რომლითაც არსებობს ნამდვილად ის ფორს მაჟორი და ის სიტუაცია, რომ მგზავრს კომპენსაცია არ ეკუთვნის. აქედან გამომდინარე, მათ ესე უბრალოდ ჩვეულებრივ არ შეუძლიათ უთხრან უარი მგზავრს, ჩვენ ამ იგნორირება ამ შემთხვევაში საჩივრის შეუძლებელია, რადგან ჩვენ ასევე კომუნიკაცია გვაქვს სხვადასხვა ავიაციის აგენტოებთან, სხვადასხვა ქვეყნის და ეგ მინდოდა მეკითხა, ანუ ააწყეთ ეს ფორმალიზება გაუკეთეთ ამ ურთიერთობებს. ქართულ ავიაციის აგენტოსთანაც გვაქვს ურთიერთობა, რომელთანაც ხდება გადამოწმება
მეტარის ინფორმაციები იგზავნება, რომელთანაც მოამოწევთ თუ იმ შემთხვევაში თუ ვიშა გადაგჭირდათ ამისთვის, ანუ საუბარია რაღაცა მემორანდუმ MOU-ზე, ხელშეკრულებაზე ამ საგნად თუ რა ტიპის კომუნიკაციაა, რომ მათ ვალიდაცია გაუკეთონ Fly Help-ისგან ნებისმიერ მიმართვას, აი როგორც მასობრივი კლიენტების სახელით მაინტერესებს. ზოგადად ამ ურთიერთობას კანონი არ რეგულირებს, უნდა ჩვენ ხელმძღვანელოთ მოხარებელთა უფლებების ნაწილში. ასევე ევროკავშირის სხვადასხვა კანონები, რომელიც კონვენციები და შემდგომ ამ კონვენციებზე დაყრდნობით ჩვენ სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა ამ ავიაციის აგენტოს მიმართა და ისინი თვითონაც ვალდებული არიან და სურვილიც აქვს რომ თანამშრომლობ ჩვენ ეს აგენტოებთან როგორც აქვთ იგივე ვალდებულება კერძო ავიაკომპანიებს მიშა თუ ის უბრალოდ მათი ინტერესია ნება და სააგენტოს გულისხმობთ თუ ავიახაზებს დიახ ავიახაზებს ზოგადად თვითონ უწერიათ ევროკავშირის ეს კანონმდებლობა ავალდებულებს რომ მათ გასცენ კომპენსაცია და ტარიფები არის მარშრუტის სიგრძესთან დაკავშირებით და გადაჯდომა თუ გიწევდა და ეს თუ თვითონ ეს ამ კანონის აუცილებლობა გამოიწვია შემდგომმა გარემოებამ რომ კანონმდებელმა უთხრა ავიახაზებს რომ აი მაგალითისთვის ავიღოთ თუ თქვენ თუ მგზავრმა შეიძინა თქვენთან ბილეთი და რაღაცა მოხდა მის ცხოვრებაში რომ ვერ მიფრინავს იმ დღეს როცა მას დაგეგმილი ჰქონდა და გთხოვათ რომ შეეცვალა მისი გაფრენის თარიღი. მან უნდა გადაიხადოს სიმხელა გადასახადი ამ თარიღის შეცვლაში ან ამ შემდეგ რომ ფაქტობრივად ორჯერ უძვირდება ბილეთის ღირებულება. თუ თქვენი ბრალეულობით მოხდება რეისის დაგვიანება ან გაუქმება ან გადადება, ზუსტად ანალოგიურ პირობებში ჩააყენა ავიახაზი, რომ გზავრსაც კონდეს თავისუფლებების დაცვა და შესაბამისად ავიახაზი თვითონ ვალდებულია გასცეს ეს კომპენსაცია, მაგრამ არსებობს რაღაცა პერიოდი, როგორც თქვენებაშიც ბევრი დრო ჭირდება, ბევრი რესურსია, ნერვები, როგორც Fly Help-ით შეუძლია ისარგებლოს ნებისმიერ იმ 7 მილიონიდან, ვინც ჩამოვა საქართველოში, ასეა ბატო? არა მხოლოდ. ჩვენ აი ბოლო პერიოდში გამოჩნდა, ასე ვთქვათ, ბევრი მოხმარებელი, რომელიც ევროპაში ცხოვრობს, სარგებლობს ევროპული ავიახაზებით და მოგმართავს, ასე ვთქვათ, ჩვენ. სიტყვაზე ვიძახი, ერთ-ერთმა გზავრმა მომართა, რომელიც რომიდან ბუენოს აირესში მიფრინავდა და მისი, ასე ვთქვათ, ფრენა დაგვიანდა. ანუ პრინციპში ეს სერვისი შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა მარტო ქართველებზე, არამედ გლობალურ ბაზარზე. მინდოდა მეკითხან, თქვენ ქართველებმა შექმნით, ან ქართული რეალობიდან გამომდინარე, იდეაში ალბათ ქართველებისთვის ეს მომსახურება, მაგრამ რამდენად გქონდეთ ცდელობა იგივე პრომოუშენი გაგაკეთებინათ თქვენი სერვისის საერთაშორისო კომპანიების დახმარებით, იგივე TripAdvisor-ის, Booking-ის და ისე ბუენოს აირესი რომის რეისის მგზავრმა როგორ მომართა Fly Help მე ჩვენ ვფიქრობთ რომ ალბათ Facebook-ის მეშვეობით, ანუ ძირითადად Facebook-შიც გვიკავშირდებიან და ჩვენი ასე ვთქვათ რეკლამის საშუალებით გაიგო მგზავრმა რომ შეუძლია ასე ვთქვათ. ამ ნაწილში გეგმავთ გააქტიურებას და რაღაცა რესურსის დახარჯვას, რომ იგივე საერთაშორისო მოგზაურები, რომლებსაც საქართველოს არცაც უარანაირი შეხება არ აქვს, ამ სერვისით სარგებლობენ. დიახ, ვაპირებთ, ანუ თავიდან ვთქვათ, ქონდა უფრო აღმოსავლეთ ქვეყნებზე ორიენტაცია, მაგრამ გავაკეთეთ ასე ვთქვათ, გამოკვლევა და ანახარო ჯობია ასე რომ ევროპის მიმართულებით გავფართოვდეთ. გეგმავთ მომავალ წელს, რომ ასე ვთქვათ, ევროპის ბაზარსაც მოვემსახუროთ და ალბათ თავდაპირველად ქართველებზე რუსულად მოლაპარაკეთ. ანალოგები არის? დიახ, აი მასთან დაკავშირებით დავწერე, რომ ანალოგები ჩვენც ანალოგი ვართ ევროპაში არსებობს ეს სერვისი, მაშინ რაც ეს კანონი თვალში მოქმედება დაიწყო, მაშინ გაჩნდნენ, ანუ თვითონ კანონი არეგულირებს ჩვენ საქმიანობას, ჩვენნაირ სააგენტოებს. კანონი ამბობს, რომ ნებისმიერ მგზავრს პირველ ეტაპზე აქვს უფლება თვითონ მოსთხოვოს ავიახაზის კომპენსაცია. თუ მისი მოთხოვნა უშედეგოდ დამთავრდა, შეუძლია უკვე სააგენტოები ჩართონ და მათ მეშვეობით დაიწყონ ავიამგზავრთან ამ კომპენსაციასთან დაკავშირებით დავები. ჩვენი ძირითადი მიღწევა ამ თვეების განმავლობაში რაც არსებობს, ახალ ზუსტად ეს რომ თავდაპირველად არც კი წარმოგვედგინა, რომ ამ ჩვენი ბიზნეს იდეით ქვეყანაში შემოვიტანდით ისეთ დამატებით ინვესტიციას, რომლიდანაც ფაქტობრივად ქვეყანან რა ტიპის ბიზნესია საქართველოში რა რეგულირებს ამას? გავიგე რომ საერთაშორისო კანონმდებლობაში არსებობს ჩანაწერები, ქვეყანაში ჩვენ თუ გვაქვს რაიმე კანონი ამასთან დაკავშირებით? კი ბატონო, ანუ ჩვენ გვაქვს ანალოგიური კანონი, არის სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ბრძანებულება 122, რომელიც პრინციპში, ასე ვთქვათ,
იგივე უფლებებს ანიჭებს ავიამგზავრს. ერთადერთი განსხვავება რაც არის, დაგვიანების შემთხვევაში, დაგვიანებას გულისხმობს 3 საათი დაგვიანებას დანიშნულების ადგილზე, საქართველოს კანონმდებლობა არ ითვალისწინებს კომპენსაციას, ანუ საჭიროებს განახლებას. რაც შეეხება გაუქმებას და გადაჯავშნის შემთხვევაში, ზუსტად ანალოგიური უფლებები აქვს, ასე ვთქვათ, იმ მოქალაქეს, ვინც საქართველოსდან მიემგზავრება სხვა ქვეყანაში. ცოტა სტატისტიკაც მინდა რომ მოვისმინოთ თქვენგან, ანუ ბიზნეს გადმოსახედიდან რამდენი თქვათ მგზავრის მომსახურება მოახერხეთ რა პერიოდში, რაღაც სექტემბერში დარეგისტრირდით, ოქტომბრის ბოლოს დარეგისტრირდით და ბიზნესის მოგების მარჟა მაინტერესებს, ანუ რაში მდგომარეობს ბიზნესი თქვენთვის? ამ შემთხვევაში პროცენტზე მუშაობთ თუ აი გეტყვით, ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, თავდაპირველად არანაირი ასე თუ გზავს არანაირი ხარჯის გაწევა არ უწევს. იმ შემთხვევაში თუ მისი სარჩელი დაკმაყოფილდა ჩვენს მეშვეობით, ჩვენ ვაკავებთ პროცენტს, რომელიც მერყეობს 20-დან 30%-მდე. თუ თქვათ მომხმარებელი ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორის მომხმარებელიც არის, მათ ასე ვთქვათ შეღავათიან პირობებით ემსახურებით. ისე არის 30%. ამ პერიოდის განმავლობაში მომემსახურეთ დაახლოებით 400 გზავს და გავეცით სადღაც 120.000 ევროს კომპენსაცია. ვაუ. არა არის ცოტა. და ასევე დავძენ რომ ჩვენ ამ თვეების მანძილზე დაახლოებით 45 რეისი გვაქვს წარმატებით მოგებული სხვადასხვა ავიახაზებთან. ნუ ყველა მგზავრს, ვინც ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად მგზავრმა ვინც მოგმართა და ვისი დავაც მოვიგეთ, იმ რეისზე ყველა მგზავრი ვინც იმყოფებოდა, შეუძლიათ თავისუფლად მოგმართონ და ჩვენ ყველანი. აქ ამით გავხსნათ სეზონი მხოლოდ და წარმატებები Fly Help. დიდი მადლობა მიშავატო. ვატო ფარცხალაძე, Fly Help-ის თანადამფუძნებელი და კიდევ ერთი პარტნიორი Fly Help-ის მიხეილ ჭანტური აქვს სტუმრობდნენ. ავთ რეკლამაზე სტუმრებს გავაცილებ და გიბრუნდებით ბიზნესზე და ეკონომიკაზე ახალი ამბებით. სოფლიოს უმსხვილეს სამხედრო გამოფენაზე პირველად დელტამ ქართული წარმოების სამხედრო პროდუქცია წარადგინა. პოლონეთი ჩინეთთან კავშირისათვის ტრანსკასპიური დერეფნის გამოყენებას გეგმავს. ბათუმი რივიერას პირველი ფაზის განხორციელებაში კი 65 მილიონი დოლარის ჩადებაა დაგეგმილი. ბიზნესი ახლავებით ვაგრძელებთ საქმიან დილას სოფლიოს უმსხვილეს სამხედრო გამოფენაზე Eurostorize დელტამ ქართული წარმოების სამხედრო პროდუქცია წარადგინა. 11-15 ივნისის შუალედში საფრანგეთის დედაქალაქში გამართულ გამოფენაში მონაწილეობა თავდაცვითი მრეწველობის 1800-ზე მეტმა კომპანიამ სოფლიოს 63 ქვეყნიდან მიიღო. გამოფენას 227 ოფიციალური დელეგაცია ჯამში 58,000-მდე ვიზიტორი სტუმრობდა. დელტას გამოფენაზე წარმოადგენდა ქართული წარმოების შეიარაღების ნიმუშები, მათ შორის მოდიფიცირებული ჯავშან ტრანსპორტიორი დიდგორის სამედიცინო საევაკუაციო ჯავშან მანქანა 60-82 და 120 მმ-იანი ნაღმტყორცნები, მოდერნიზებული ხელის ყუბარმტყორცნი, მოდერნიზებული ოპტიკური ელექტრონული სენსორული ბლოკით აღჭურვილი ტანკსაწინააღმდეგო ნაღმი, 1.7 ჯავშან ჟილეტები, ჯავშან ჩაფხუტები, ასევე ანტიმატერიალური შაშხანა, უნაღმო ნაღმტყორცნი მყუდრო და 2 სიბრტყეში სტაბილიზებული უნიფიცირებული დისტანციური მართვის მოდული და სეტყვის საწინააღმდეგო სარაკეტო დანადგარები. არაბული Shift Global Company საქართველოს აგრარული სექტორი დაინტერესდა კომპანიის ხელმძღვანელი და დელეგაცია პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს შეხვდნენ. მხარეებმა ორმხრივი თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს, ასევე საქართველოს აგრარული სექტორის პოტენციალზე და ორ ქვეყანას შორის ამ კუთხით მომავალი თანამშრომლობის საკითხებზე შედგა მსჯელობა. კომპანიის, რომელიც იაპონიის ბაზარზეც ოპერირებს, ძირითად ინტერესს აგრარული სფერო წარმოადგენს. მისი წარმომადგენლები ამ მიმართულებით აბაშის და მარტვილის მუნიციპალიტეტებში მნიშვნელოვანი ინვესტიციის განხორციელებით არიან დაინტერესებული. განიხილება ექსპორტის შესაძლებლობაც. პოლონეთი ჩინეთთან კავშირისათვის ტრანსკასპიური დერეფნის გამოყენებას გეგმავს. სააგენტო ტრენდი უწყება, რომ პოლონურმა კომპანიამ PKP Elheisma უკვე გააგზავნა საცდელი კონტეინერი ახალ მარშრუტზე. ტვირთი გაივლის უკრაინას, შავ ზღვას, საქართველოს, აზერბაიჯანს, კასპიის ზღვას, ყაზახეთს და ჩავა ჩინეთში. გაუშვით მარშრუტი, რომელიც საზღვარზე მოკლე და საჰაეროზე ბევრად იაფია. ეს შეესაბამება ექსპედიტორების და ოპერატორების მოთხოვნებს, რომლითაც სურთ თავი არიდონ
ხანგრძლივ ვადიან საზღვაო ტრანსპორტს და რიგებს აზიურ პორტებში ეფექტურად გადალახონ ევრაზიული კავშირის საზღვარი და უზრუნველყონ ტვირთის მიტანა just in time რეჟიმში, განაცხადა თავად PKP LH-ის ხელმძღვანელმა. ბაკურიანში მრავალსართულიანი ავტოპარკინგის მოწყობის ტენდერი კი ჩაიშალა. 14.9 მილიონიან ტენდერში 3 კომპანია იღებდა მონაწილეობას. ეს იყო Build Industry, კომპანია Blexi Group და Java. თუმცა სამივე მათგანი დისკვალიფიცირდა. ბაკურიანში დაგეგმილია 3-სართულიანი პარკინგის მოწყობა. პროექტირება მშენებლობისთვის კი 365 დღეა გათვალისწინებული. სახსრების ევროპის საინვესტიციო ბანკიდან მოზიდული კრედიტის ნაწილი იყო. საგზაო წესების დარღვევისათვის დაფიქსირდება მოქალაქეების მობილური აპლიკაციით შესაძლებლობა. შესაბამისი ინიციატივა შინაგან საქმეთა სამინისტროს ეკუთვნის, თუმცა მისი ამოქმედების ვადა ჯერ უცნობია. პარლამენტში საგზაო უსაფრთხოების თემაზე გამართულ შეხვედრაზე ითქვა, რომ მოქალაქეებს შეეძლებათ დარღვევის სამსახველი ვიდეო მასალის ავტომატურ რეჟიმში გადაგზავნა. ამის შემდეგ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრო მოახდენს რეაგირებას. ინიციატივის ამოქმედებისათვის საჭირო იქნება საკანონმდებლო ცვლილებებიც ამასთან მოქალაქეებს, რომლებიც დარღვევის სამსახურ მასალას გადაიღებენ, სავარაუდოდ არ ექნებათ სასამართლოში მოწმის სტატუსით გამოცხადების ვალდებულება. თბილისში, სადაც ქვეყნის მოსახლეობის თითქმის მესამედი ცხოვრობს, სამთლიანი ავტოპარკის 40%-ია თავმოყრილი ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება მნიშვნელოვანი გამოწვევაა. თუმცა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამბობენ, რომ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების კუთხით საგანგაშო მდგომარეობა არ გვაქვს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით კი მსოფლიოს 3000-მდე ქალაქს შორის თბილისი ჰაერის დაბინძურებით 576 ადგილზეა. ავტოტრანსპორტით დატვირთულ ქუჩებზე, წერეთლის გამზირზე, ასევე ყაზბეგის გამზირსა და პარკეთილში არაერთხელ დაფიქსირდა ჰაერის დამაბინძურებელი ნორმის დარღვევა. სწორედ ამიტომ სამინისტროში მიიჩნევენ, რომ ჰაერის დაბინძურების მთავარი მიზეზი მომრავლებული ავტოტრანსპორტია. ამას მოსდევს სამშენებლო სექტორი, ღია გრუნტი და გათბობის მიზნით საწვავის მოხმარებაც. სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს წარმომადგენელი განმარტავს, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამაბინძურებელი აზოტის დიოქსიდის მთავარი წყარო სწორედ ავტომობილებისგან მიღებული გამონაბოლქვია. ბათუმი რივიერას პირველი ფაზის განხორციელებაში 65 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. სილქროუდ ჯგუფმა არქიტექტურული დიზაინის დაგეგმარების წამყვან კომპანიასთან ჩემპენ ტრეილორთან მოლაპარაკებები დაასრულა. მთავარი აქცენტი კი მთელი პროექტის მასშტაბით გამწვანებაზე გაკეთდება. 6 ჰექტარის ფართობის ტერიტორიაზე Silk Tower-ი და პროექტის განვითარების შემდგომ ეტაპებზე დაგეგმილი შენობა ნაგებობები უნდა განთავსდეს. პროექტი მოიცავს საცხოვრებელ აპარტამენტებს, იახტ-კლუბს და დამატებით 2 ჰექტარის ფართობის პარკს. პარკი რჩება სახელმწიფო საკუთრებაში და ის ბათუმის ბულვარის განუყოფელი ნაწილი და სარეკრეაციო ზონა იქნება. აჭარის მთავრობასთან არსებული შეთანხმებით ტერიტორიას ძეგლის სტატუსი მიანიჭება, რაც იმას ნიშნავს, რომ პარკის ტერიტორიაზე არანაირი შენობა არ უნდა აშენდეს. შოკოლადის მწარმოებელი შვეიცარიული კომპანია Camil Bloch კი გურიაში, კერძოდ ლანჩხუთში თხილის წარმოებას გეგმავს. ამ ინფორმაციას ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერია ავრცელებს. კომპანია დაინტერესებულია თხილის პლანტაციების გაშენებით და ამ სფეროში ახალი ტექნოლოგიების დანერგვით. Bloch-ის ექსპერტები გურიის გუბერნატორს მერაბ ჭანუყვაძეს და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერსად შეხვდნენ ამ ეტაპზე. ისინი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში პლანტაციებისათვის შესაბამისი ტერიტორიების მოძიებაზე მუშაობენ. მომავალში კი 50,000 ცალი თხილის ენერგიის გამოყვანაა დაგეგმილი. ამ დროისათვის მხარეებს შორის აქტიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. საუბარია 8 ჰექტარზე და 700-დან 8 ჰექტარამდე, რომელიც მაქსიმუმ 2 შეიძლება იყოს გაყოფილი მასივები, რა, სადაც უნდა გაშენდეს თხილის პლანტაციები და რომლებიც რაოს შემდეგ შოკოლადის საწარმოებლად გამოიყენებენ შვეიცარიული კომპანია ყოლაფს. მე მგონი 15 მილიონი ევროზე საუბრობენ პირველ ეტაპზე, მხოლოდ მიწების ჯარად და შემდეგ იყო უბრალოდ ამ ენერგიების გაშენებაზე, სანერგიო მეურნეობების აქ უნდა გაეკეთებინათ. დეტალურად გამოიკვლინა ყველაფერი მიწის სიტუაცია, კლიმატი, აბსოლუტურად ადგილზე ვიყავით ერთ-ერთ გასულები და საკმაოდ ინფორმირებული წავიდნენ აქედან.
ბოლო დროს განსაკუთრებით კი დედაქალაქში არსებულ კითხვებზე პასუხისათვის ახლა ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. ინფორმაცია გიურზების მომრავლებაზე არასწორია და პანიკის საფუძველი არ არსებობს. ამბობენ საქმიან დილასთან ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში. ასევე აღნიშნავენ, რომ ქვეწარმავლებთან დაკავშირებული გამოძახებების რაოდენობა წინა წლების გამოძახებებისაგან არ განსხვავდება. ქვეწარმავლების აღმოჩენის შემთხვევაში კი მოსახლეობას მაინც გაფრთხილებისთვის უნდა უთხრათ, რომ შეუძლიათ მიმართონ 112-ს. ასევე მიმართონ ცხოველთა მონიტორინგის სამსახურს, რომლებიც გამოძახებაზე რეაგირებას მოახდენენ. მოკლედ ნინი ლონგურაშვილმა იმუშავა თემაზე და უფრო მეტ დეტალს მის სიუჟეტში ვნახავთ. დედაქალაქში ზაფხულის სეზონზე ქვეწარმავლების დაჭერის რამდენიმე ასეული შემთხვევა უკვე დაფიქსირდა. ყველაზე ხშირად მათ თბილისის შემოგარენში ამჩნევენ. როგორც ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში აცხადებენ, შემთხვევები თბილისის ცენტრალურ უბნებშიც ფიქსირდება, თუმცა სააგენტოში გამორიცხავენ შხამიანი გველების არსებობას. მინდა უარყო მოსაზრება იმის შესახებ, რომ თითქოს შემოსევა ქვეწარმავლების, მინდა ვთქვა, რომ სტატისტიკურად დაახლოებით იგივე სურათია წელსაც, როგორც შარშან წინ იყო და თუნდაც აქაც გამოძახებებში მცირე ცდომილება და გადახრა გქონდეს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაოდენობა მოიმატა. ეს უბრალოდ შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ საზოგადოებამ გაიგო ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს შესახებ და უბრალოდ უფრო მეტად რეკავენ. თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც არ ფიქსირდება მნიშვნელოვანი სტატისტიკური გადახრა და განსხვავება გასული წლების რაოდენობასთან. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ინფორმაციით 2018 წლის დასაწყისიდან დღეის მდგომარეობით თბილისში სულ 244 ქვეწარმავალი დაიჭირეს. სააგენტოს ცნობით 2017 წელს უწყების თანამშრომლებმა თბილისის სხვადასხვა უბანში ჯამში 428 ქვეწარმავალი დაიჭირეს. ამასთან ქვეწარმავლების გამოჩენის პიკი მაისში, ივნისსა და ივლისშია. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ჰერპეტოლოგ შოთა ზანდუკელის თქმით, შხამიანი გველები ძირითადად ორთაჭალაში, კრწანისში, აფრიკასა და აეროპორტის ტრასაზე გვხვდება. სტატისტიკას მოვიყვან მაგალითად, მაისის თვეში წელს დავიჭირეთ 140 ქვეწარმავალი, ხოლო ივნისში 20 ივნისამდე 82 ქვეწარმავალი. მოსახლეობა შემიძლია დავამშვიდო, შხამიანი გველების კუთხით რაიმე საშიშროებას ადგილი არ აქვს, განსაკუთრებით თქვენ რაც ჩამოთვალეთ კუსტბა და ლისის ტბა საერთოდ არ მოიცავს შხამიანი გველების გავრცელების არეალს. ასე რომ და თბილისის 90% არ ესაზღვრება შხამიანი გველის გავრცელების არეალს. დედაქალაქში გიურზების მომრავლების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციაზე ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში ამბობენ, რომ წელს გიურზის დაჭერის მხოლოდ ერთი შემთხვევა დაფიქსირდა. გიურზები ხო, კი არ მომრავლებული, მართლა მომრავლებულები არიან. ოღონდ სხვა გიურზებზეა საუბარი, არ გულისხმობ. ხო, ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტის ქვეწარმავლებს ამაზე ცხადია გავაგზავნებთ დაკვირვებას და იმედია ნინი არ შეეშვება ამ თემას. სხვა გიურზებზეა საუბარი, რომელზეც საკმაოდ სერიოზული საზრუნი გვაქვს და არც BMG-ს გუნდი დააკლებს მათ ზრუნვას. მავნებლები არ გვაკლია. კარგი, გადავიდეთ საქმეზე ახლა უკვე. თვეზე მეტია საქართველოში სერვისების პროვაიდერის ჩანაცვლების პროცესი არის რეალურად დაწყებული. 2 ივლისიდან FedEx ახალი წარმომადგენელი ეყოლება, TNT საქართველოს წარმომადგენელი გახდება და ბაზარზე ოპერაციების განახორციელებს როგორც უკვე FedEx Express-ი, სერვისების ახალი პროვაიდერი და კლიენტებს შესთავაზებს როგორც TNT-ს, ასევე FedEx-ის სერვისებს. 2 წლის წინ დაწყებული ნასყიდობა გაერთიანების პროცესი, რას ნიშნავს ეს კომპანიისთვის და მომხმარებლებისთვის, საუბარია ძალიან დიდ და გლობალურ თემაზე, რომელიც FedEx-ის მხრიდან TNT-ს შეძენას გულისხმობს. როგორც გითხარით, ამან დასაბამი 2016 წელს აიღო, თუმცა უკვე ფინიშის ზღვარზეა ყველაფერი და ცხადია ექსკლუზიურად BMG-ს სწორედ საქმიანი დილის ეთერში ჩვენი მუდმივი პარტნიორი, მეგობარი და გამორჩეული რესპონდენტი ნინო მენთეშაშვილი არის, TNT საქართველოს დირექტორი. სხვათა შორის, ვისაც არ წაგიკითხავთ, კიდევ ერთხელ გირჩევთ, მიუხედავად იმისა, რომ ამ თემას უკვე შევეხერო, ნინოს მორიგი საავტორო სვეტი ნახოთ Forbes Women-ში. ამ ჯერზე ნინო უკვე ვარჯიშის არაპოპულარობის ავგაგიანობას შეეხო თავის ბლოგში. ამაზე სხვა დროს დავუძახებ და ვისაუბრებ ნინო, შეიძლება ქალების ნარატივში მანამდე დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით. ეს ჩუმად როგორ მოხდა, გულისხმობ 2 წლის წინ განაცხადი FedEx-ის მხრიდან TNT-ს შეძენაზე. ანუ ვიდრე ქართულ სინამდვილეზე გადავალთ ნინო, როგორ ხდება თქვენგან ამისი ასე ვთქვათ, ბოლომდე ცოტა პროცესზე 2016-ში როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? 2016 წელს FedEx-მა ამერიკულმა კომპანიამ განაცხადა სურვილი შეესყიდა
TNT ზოგადად როგორც გადამზიდავი კომპანია, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას დაჭირდა დრო, იმიტომ რომ საჭირო იყო გაევლო ანტიმონოპოლიური სამსახურის დასკვნა ჭირდებოდა ამ შესყიდვის განხორციელება, შესაბამისად, 1 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და მას შემდეგ, რაც ევროკომისიამ დასტური გასცა იმის შესახებ, რომ ეს არ იყო მონოპოლიური გარიგება და შესაძლებელი იყო FedEx ეყიდა TNT, გარიგება შედგა. ამის შემდეგ უკვე გლობალურად მთელ მსოფლიოში დაიწყო ინტეგრაციის პროცესი, რაც მოიცავს იმას, რომ ყველა ქვეყანაში FedEx-მა დაიწყო თავიდან შერჩევა პარტნიორების, შერჩევა გულისხმობდა არა გარეშე პარტნიორებს, არამედ TNT-სა და FedEx-ის წარმომადგენლებს შორის. რიგ ქვეყნებში FedEx-მა დატოვა თავის წარმომადგენლები ამ შერჩევით კონკურსების საფუძველზე, რიგ ქვეყნებში თავის პარტნიორად აირჩია TNT. რა დარჩა დროისათვის, პრინციპში რამდენიმე დღე არის დასახელებული თარიღავდე, მაგრამ ეს უბრალოდ არის რაღაცა ბიუროკრატია თუ რამე პროცედურა? ბიუროკრატიული მექანიზმები უკვე დამთავრებულია, ანუ ხელშეკრულებები გაფორმებულია. ახლა მხოლოდ ტექნიკური უზრუნველყოფა დარჩა, რომელზეც ძალიან ინტენსიურად მუშაობს. ოფისების გაერთიანებას, ინფრასტრუქტურის გაერთიანებას, იგივე გადამზიდავების, სტაფის გაერთიანებას და ყველაფერს პირველ რიგში ეს გულისხმობს, ახლა როგორ ხდება, FedEx-ის წარმომადგენლობა იქნება ცალკე, მაგრამ მას ოპერირებას გაუწევს ჩვენი კომპანია, პარალელურად იარსებებს TNT-ს 1 წლის მანძილზე. 1 წლის შემდეგ მოხდება სრულად შერწყმა, რაც იმას ნიშნავს, რომ TNT ბაზარზე აღარ იქნება ოპერატორი. ანუ ბრენდი იქნება FedEx-ი, TNT კარგავს თავის ლოგოსაც, ფერსაც, სამწუხაროა. თელსოფლიოში ყველგან იქნება 1 წლის მანძილზე. დასყიდობის სავარაუდო ღირებულება disclose 5 მილიარდი ევრო. 5 მილიარდი ევრო. 5 მილიარდი ევრო 60 მილიარდად შეფასებულმა კომპანიამ FedEx-მა 5 მილიარდად იყიდა. რა იცვლება მომხმარებლისათვის, ვინც აქტიური მომხმარებელია, რაღაცა გარკვეული თქვა პრიორიტეტების გამო, რომელიმეს ანიჭებდა ამ შემთხვევაში უპირატესობას გასერვისებით მათ მომხმარებელი დარჩა, რა თქმა უნდა, მოგებული, იმიტომ რომ იყო რაღაც სერვისები, რომელსაც TNT თქვა ვერ თავაზობდა თავის მომხმარებელს, მას არ ჰქონდა განვითარებული ეს სერვისები, ასევე იყო FedEx-ის მომხმარებელი, რომელსაც არ ჰქონდა ის კონკრეტული სერვისები, რომელიც თქვა აქვს ახლა TNT-ს. ამ შემთხვევაში ჩვენი მომხმარებელი იქნება პრივილეგირებული სხვა გადამზიდავ კომპანიებთან შედარებით, იმიტომ რომ მას ექნება უფრო მრავალმხრივი და მრავალმხრივ განვითარებული სერვისები. ქართული რეალობიდან გამომდინარე კიდევ კითხვას დავსვამ გიორგი, ეს პრივილეგიები მომხმარებლის გარდა კომპანიისათვის თუ ჩნდება დღეს ჩვენთან ბაზარზე? რა თქმა უნდა, გამსხვილება კომპანიისთვის ყოველთვის არის სასარგებლო, ეს მოიცავს უფრო მეტ შემოსავალს, რა თქმა უნდა, და უფრო მყარად იქნებით ბაზარზე. ხომ არა, მეორეც როგორც პროფესიონალ მენეჯერმა დამეთანხმე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გარდამავალი პერიოდი, რომელიც ამ ტიპის არა, იცი რა არის, ბადას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, არ საუბარი როგორ აისახება ეს კლიენტებთან ურთიერთობაზე რა არის და როგორ არის ამასთან დაკავშირებით ცოტა უფრო მეტი ვერაფერს ვერ იგრძნობს ამ გარდამავალში. არა, რა თქმა უნდა ვერ იგრძნობს, იმიტომ რომ ჩვენ ამ წუთას 1 ივლისიდან 2 ივლისიდან ორშაბათია, 2 ივლისიდან ვიწყებთ ოპერირებას და ცალ-ცალკე იქნება ეს სერვისები წარმოდგენილი, ანუ ჩვენ მივდივართ ჩვენ მომხმარებელთან და ვეუბნებით, რომელი სერვისით გსურთ სარგებლობა FedEx-ით თუ TNT-ით. ამ შემთხვევაში ორივე ცალ-ცალკე იქნება წარმოდგენილი, შესაბამისად კლიენტისთვის სულ ერთი ახლა ამ შემთხვევაში კი ბოლო წლების მონაცემებს რო გადავხედოთ საქართველოს მომხმარებლისათვის, რომელი თუ ფლობთ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, ორივე შემთხვევაში, რომელი კომპანიის მომსახურება უფრო პოპულარული იყო და დაახლოებით თუ შეგვიძლია ასე ვთქვათ, რა მასშტაბის ბრუნვაზე ან მოგებაზე გადიოდა თითოეულ ცალ-ცალკე. გადახედვით ბიუჯეტებს თუ გადავხედავთ ამ ორი კომპანიის და თუ იმჯერებთ იმ შედეგით, რომ შესარჩევ კონკურსში FedEx-მა ჩვენ შეგვარჩია როგორც პარტნიორი, ეს ნიშნავს იმას, რომ TNT ბევრად მსხვილი იყო ქართულ ბაზარზე, ბევრად. შესაბამისად, არა მარტო ფინანსური სიმსხვილე იგულისხმება აქ, აქ იგულისხმება ასევე ოპერაციული უზრუნველყოფა, სისწრაფე, ხარისხი, რა თქმა უნდა, ამ ყველა ნომინაციაში გავხდით გამარჯვებული, შესაბამისად ამან განაპირობა ის, რომ დღეს ჩვენ წარმოვადგენთ FedEx 1 ივლისიდან და არა სხვა რომელიმე კომპანია. ნინო, ბოლო კითხვა.
2 ივლისიდან ის, რასაც თქვენი ოფისი აკეთებს, ეს ზუსტად ასევე სინქრონულად ხდება მსოფლიოს სხვა ქვეყნებში თუ ინდივიდუალურად შერჩევა მოხდა, როგორც აღნიშნე, ინდივიდუალურად ყველას აქვს თავისი დაწყების პერიოდი, ანუ პარალელურად მიმდინარეობს ასევე შერჩევითი, ჯერ არ გადაწყვეტილა თუ არ ვწდები აზერბაიჯანში, პარალელურად რაღაც დიდ ქვეყნებში აღმოსავლეთ ევროპა დასრულდა შერჩევითი პროცესი, ზოგან დარჩა TNT, ზოგან FedEx-მა თავის წარმომადგენლობა დატოვა. ეხლა გააგრძელეს ეს პროცესი, რაღაც 1 წლის განმავლობაში მივლენ აზიამდეც. შესაბამისად, ყველას თავისი ოპერირების დაწყების სხვადასხვა ვადა აქვს. წარმატებები. დიდი მადლობა, რომ ეს სიახლე გაჟღერდა ჩვენთან. მე მადლობელი ვარ ნინო მენთეშაშვილის, რომელიც TNT საქართველოს ისე მომავალში თქვენი ტაიტლინგი როგორი შეიძლება ალბათ FedEx-ის წარმომადგენლობა, მაგრამ ჯერჯერობით 2 ივლისამდე მხოლოდ TNT-ის წარმომადგენლობა. TNT-ის წარმომადგენლობა. თუმცა 2 ივლისიდან მოყოლებული, როგორც ნინო მენთეშაშვილმა TNT საქართველოს დირექტორმა ბრძანა, ნებისმიერ თქვენთაგანს, ვინც სარგებლობდით აქამდე TNT-ის სერვისით, ასევე FedEx-ის სერვისის მოგეცემათ საშუალება, შედგა საბოლოო ჯამში ნაწყიდობა და გაერთიანება 2 წლის წინ დაწყებული შეთავაზება გლობალური FedEx-ისგან TNT-ის მიმართ დასრულდა 5 მილიარდი. ეს არის საფასური, რომელიც FedEx-მა გადაიხადა TNT-ის კომპანია TNT-ის შეძენაში. ის როგორც ბრენდი, რამდენიმე თვის განმავლობაში უკვე მილევად რეჟიმშია გადასული და აღარ იარსებებს და საქართველოშიც იქნება FedEx-ის ბრენდით წარმოდგენილი. ესეც კიდევ ერთი ექსკლუზივი დღეს. გავიდეთ რეკლამაზე, გავაცილებთ ნინოს და დაგველოდეთ უკვე ბუკა პეტრიაშვილიც გვერდდება სტუმართან, თუმცა სანამ სტუმართან და იაპონიის ელჩთან საქართველოში დაიწყებს საუბარს, ცხადია გველის ბუკას საერთაშორისო პოლიტიკური მიმოხილვა, ანუ მსოფლიო როგორც ასეთი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დასრულდა არჩევნები თურქეთში, ერდოღანმა გამარჯვება იზეიმა, თუ დაიწყო ამ გამარჯვების აღნიშვნა, ყოველ შემთხვევაში თურქეთის პროკურატურამ უკვე ფეთულა გიულენის ორგანიზაცია ფეტოსთან კავშირის ბრალდებით მორიგი ტალღა წამოიწყო და 151 ადამიანის დასაკავებლად ორდერი გასცა. მათ შორის საუბარია ყოფილ სამხედრო მოსამსახურეებზეც, ინფორმაციას
თურქული მედია ავრცელებს ქვეყნის მასშტაბით 23 პროვინციაში აღნიშნული პირების დასაკავებლად ტარდება კიდევ ოპერაციები, პოლიციამ ჯერჯერობით მხოლოდ 102 ადამიანი დააკავა, მაგრამ 53 პირი ანკარაში არის აყვანილი, მათგან 30 სამხედრო მოსამსახურეა. იწყება ალექსი პეტრიაშვილის ბლოგი, მიხვდებოდით კიდე სტიხრით. იგი BMG-ის პოლიტიკური მიმოხილველია და Forbes-ის არც ვიცი, მესვეტე კონტრიბუტორი, ავტორი, ყველაფერი ჩემო ბატონო, მას ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, მაგრამ სამ ბუკა თვითონ წარმოგიდგენთ თავის სტუმარს, გაცილებით ჩემთვის მნიშვნელოვანი არის მიმდინარე ამბებზე, რომელსაც ვიცი რომ მოლოდინი აქვს ჩვენს მაყურებელს. ბუკა დილამშვიდობის, მოგესალმები და წარმატებულ ეთერს გისურვებ. დილამშვიდობის, გიორგი ანა, მოგესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ. თურქეთში შედგა არჩევნები, თურქეთის არჩევნებში გაიმარჯვა მოქმედმა პრეზიდენტმა ბატონმა ერდოღანმა, მან გაიმარჯვა არც თუ ისე დიდი უპირატესობით, 52.5% შეადგინა. საერთო ჯამში მის მხარდამჭერთა მის მხარდასაჭერად მიცემულთა ხმების რაოდენობამ ეხლა დადგა დრო, როდესაც მან სრულ მასშტაბიანად უნდა აითვისოს როგორც ასეთი ის ძალაუფლება, რომელიც მიღებული იქნა გასული წლის აპრილში რეფერენდუმის დროს. რას გულისხმობს ეს ძალაუფლება? ის არის არჩეული 5 წლით პრეზიდენტი, მას აღარ ეყოლება პრემიერ-მინისტრი და იქნება თვითონ ერთპიროვნულად გადაწყვეტილების მიმღები, ვინ დანიშნოს და ვინ გაათავისუფლოს მინისტრის თანამდებობიდან. საპარლამენტო რესპუბლიკიდან გადავიდა ძალიან მკაფიო და ძალიან ძლიერ საპრეზიდენტო რესპუბლიკაზე, საპრეზიდენტო მმართველობაზე თურქეთი. ეს იყო სწორედაც მისი გეგმა, პრეზიდენტ ერდოღანის გეგმა, რომ დროზე დაეწყო ამ უფლებამოსილების განხორციელება. რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტი არის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეს ჩვენს მეზობელ ქვეყანაში ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენმა მაყურებელმა. პირველი ეს არის, რომ ობიექტურად უნდა ვთქვათ, რომ ამ 5 წლის განმავლობაში ეს იქნება ნაციონალისტური ელფერით მნიშვნელოვნად გაჯერებული ხელისუფლება და ამ სენტიმენტებზე დაყრდნობით წარიმართება ქვეყნის მართვა. აუცილებლად უნდა ითქვას ასევე, რომ ის რაოდენობა, რომელიც დააგროვა ოპოზიციამ, არის საკმაოდ სერიოზული, სულ რაღაც 7 კვირა აწარმოა თავისი კამპანია ოპოზიციონერმა მოარემ ინჯემ და მან აიღო 30%-ზე მეტი და ასევე სხვა კანდიდატებმაც აიღეს საკმაოდ მნიშვნელოვანი რაოდენობა ხმების, ასე რომ ქვეყანა ობიექტურად შეიძლება ითქვას, რომ არის გაყოფილი ორად. ქვეყნის წინაშე, თურქეთის წინაშე არის ძალიან სერიოზული პრობლემა, ეს არის კონკრეტულად ფინანსური პრობლემა, ეს არის კონკრეტულად დაკავშირებული ლირას კურსის ვარდნასთან, დაკავშირებული ინფლაციასთან. მაშინ, როდესაც ეკონომიკა ვითარდება ძალიან აქტიურად, ძალიან ინტენსიურად, მაღალი მაჩვენებელი არის, ჩვენზე მაღალი მაჩვენებელი არის, როგორც ჩემი კოლეგების მიერ იყო წარმოდგენილი ინფორმაცია. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ამ მაღალი მაჩვენებლის შეჩერება აუცილებელი იქნება მცირედით მაინც და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე შეფერხება, რათა ლირა კიდევ უფრო დიდ ტურბულენციაში არ გადაეშვას და კიდევ უფრო მეტად არ დავარდეს მისი კურსი. ასევე უმნიშვნელოვანესია ერთი ძალიან სერიოზული სამხედრო პოლიტიკური საკითხი. თურქეთს აქვს გაცხადებული, რომ აპირებს ეს 400-ების შეძენას რუსეთისგან, მაშინ, როდესაც ასევე აქვს, ესე ვთქვათ, მოლაპარაკება, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისგან შეიძინოს F-35-ები, პატრიოტის სისტემები და ეს ყველაფერი ერთობლიობაში მიდის იქამდე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს შესაძლოა მოუწიოს სანქციების შემოღებაზე ფიქრი. ამაზე უკვე მიმდინარეობს აქტიური კონსულტაციები, ასევე ეს სანქციები დაკავშირებული არის ერთ ამერიკელ მისიონერის დაპატიმრებასთან და ასევე უკაცრავად გერმანელი ჟურნალისტის დაპატიმრებასთან
მათი გათავისუფლება არ გათავისუფლების ან შინაპატიმრობაში გადაყვანის საკითხი პირდაპირ იქნება ასევე განსაზღვრელი სანქციების შემოღების. ამავე დროს თავის მხრივ თურქეთის მთავრობამ უკვე გარკვეულ რაოდენობაზე ამერიკული პროდუქციის უკვე გამოაცხადა, რომ ის მოამზადებს გადაწყვეტილებას ამ გარკვეული რაოდენობის პროდუქციაზე მოცულობის ფინანსურად და დასახელების რაოდენობის თვალსაზრისით შემოიღებს დამატებით გადასახადების შემოღება არის სამწუხაროდ ყველაზე პოპულარული თემა მთელ მსოფლიოს მასშტაბით. ეს ეხება ჩინეთ-ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობებს, ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობებს და რა თქმა უნდა თურქეთიც თავის მხრივ ემზადება თუ კი ამისი აუცილებლობა დადგება, თუ კი ამისი აუცილებლობა მას შეექმნება მიიღოს შემხედრი ზომები. დასასრულს თურქეთთან მიმართებაში მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებული რაღაცა სიყვარულის გადმოფრქვევის ტალღას არ უნდა ველოდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის და ევროკავშირთან ურთიერთობის თვალსაზრისით შემდგომი 5 წლის განმავლობაში, თუმცა მაინც გარკვეულწილად იქნება ცდილობები რაღაცა ნორმალურ დინებაში ამ ურთიერთობების გადაყვანის, როგორც მოგახსენეთ უკვე ძალიან სერიოზული ესეთი ცხარე და ცხელი თემები არის დაკავშირებული მიგრაციის საკითხს აქ შეგნებულად არ შევეხე, იმიტომ რომ ევროკავშირთან მიმართებაში მინდა ვთქვა და ერთი პარალელი ნიშნულოვანი მოსალოდნელია, რომ თურქეთში შესაძლოა შემოიღონ ეკონომიკური цаრის, ესე უწოდებენ ეკონომიკური მეფის პოზიცია და გააერთიანონ ეკონომიკის, ფინანსთა, საგადასახადო და საბაჟო უწყებები ერთად, ტრეჟერიც მათთან ერთად გააერთიანონ და ვინმე ისეთი ცნობილი ეკონომისტი ჩაუდგეს ამ უზარმაზარ უწყებას სათავეში, ასე რომ რეგიონი მაინც რეგიონია და მსგავსებება და ურთიერთობები. უკას მინდა დიდი მადლობა უთხრა. თურქეთზე ალბათ კიდევ ბევრჯერ გავაგზავნებ საუბარს ამ ღირს ყველანაირად, რომ ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან დაკავშირებით გქონდეს ცალკე ეთერიც მიწყვნილი და საინტერესო სტუმრებთან ერთად, თუმცა არ მგონია, რომ ეს მექანიკური შეცდომა ყოფილიყო. იაპონური თუ იაპონელი არ შეგშლია შემთხვევით და შეგიძლია პირდაპირ დაანონსო შენი სტუმარი. არ ვიცი უკვე მე და ანას ყოველ შემთხვევაში ათვლა აგვერია, ვინ დარჩა საქართველოში წარმოდგენილი ელჩებიდან, რომლებიც არ იყვნენ ალექსი პეტრიაშვილის სტუმრები. წარმოსადგენი კიდევ ბევრია. მე როგორც ჩემს კოლეგას და მეგობარს მანანა მანჯგალაძე შევპირდი, ლექსად წარმოვადგენ მეთქი ეთერსაც მთლიანად ვერ წავიყვან ჯერჯერობით, მასეთ მასშტაბებზე არა ვარ, მაგრამ მოусმინოთ დადაჰაროს, რითი უნდა გაგვახაროს. Ambassador Uehara, welcome to World as such. Welcome to the Business Morning. Welcome to our studio. It's a great pleasure and great honor to have you today with us. I know that a lot of things are going around the world. Developments in your region. Summit. ტრამისა და კიმჩენ ინის სამიტი ჩატარდა, ხოლო რამდენიმე დღის შემდეგ თქვენი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი ვიზიტი იმყოფებოდა სამხრეთ კორეაში, სამხრივი და ორ მხრივი შეხვედრები ჩატარდა სამხრეთ კორეულ კოლეგასთან, პრეზიდენტთან და ისინი როგორც მე ვიცი, იხილავდნენ იმ თემას თუ როგორ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და მომავალში როგორ უნდა იქცეს რეგიონი უფრო უსაფრთხოდ. იაპონიის თვალსაჩინოდ 12 ივნისის შემდეგ თვლით რომ რეგიონი უფრო უსაფრთხოა, თქვენი ქვეყანა უფრო უსაფრთხო გახლავთ და გრძნობთ რომ ბირთვული საფრთხეც შემცირდა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბუკა. I am
წინვალე საშუალებისთვის რომ განვიხილო ეს საკითხი თქვენთან და პასუხად კითხვაზე მოგახსენებთ რომ ეს მხოლოდ იაპონიას არ ეხება საფრთხის შეგრძნება მთლიანად მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა გრძნობდა საფრთხეს აი ამიტომაც გაეროს მიმართავდით და გაერო საკმაოდ კაცრი ზომები გამოიყენა ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ და არ ვფიქრობ რომ აღნიშნული მხოლოდ იაპონიას ეხება რომ იაპონია გრძნობდა საფრთხეს მაგრამ აშკარაა რომ 12 ივნისი გახლავთ ჩემო ბრუნების წერტილი და იმედს ვიტოვებ ყოველ შემთხვევაში და მაგ დროს რა თქმა უნდა ჩვენ ვიგრძენით საფრთხის შემცირება ჩრდილოეთ კორეის ბირთვული საფრთხისგან და სარაკეტო თავდასხმისგან ეს გახლავთ სერიოზული მიღწევა ორ ქვეყნის ლიდერებს შორის ამერიკასა და ჩრდილოეთ კორეის ხელმძღვანელთა შორის და ძალზე მნიშვნელოვანია საერთაშორისო თანამეგობრობისთვის ასევე იმის აღქმა რომ ჩრდილოეთ კორეამ გამოკვეთილად აიღო დენიუკლეარიზაციის კურსი. არსებობს სკეპტიციზმი, რომ საბოლოოდ ეგრეთ წოდებული დენიუკლეარიზაცია, ანუ ბირთვული საფრთხის შემცირება არ მოხდება დიდი მასშტაბით უახლოეს მომავალში. იაპონია იქნება ჩართული აი ამ ბირთვული საფრთხის დენიუკლეარიზაციის პროცესში და იმიტომ რომ საჭირო იქნება ალბათ ეკონომიკური დახმარება ჩრდილოეთ კორეისთვის ფინანსური განვითარების თვალსაზრისით იაპონია გეგმავს აღნიშნული გლობალური პროცესში ჩართულობას ჩვენ უკვე ვიხილეთ რომ ჩინეთი გახლავთ ძალზე დიდი მოთამაშე ამ პროცესში მაგრამ ასევე რუსეთის პირველი დიპლომატიც უკვე flavoring that they are here and they are ready to assist. სიგნალს აძლევენ კორეას რომ ისინი გვერდზე არიან მისი და პროცესში ჩაერთვებიან და იაპონია გაპოზიციას დაიკავებს ან მთელი პროცესი ახლა დაიწყო და მნიშვნელოვანია დავსვათ კითხვა შემდეგი რა ნაბიჯი მოყვება ამას და among that რა თქმა უნდა ეს უნდა გადაწყდეს შესაბამის სახელმწიფოებს შორის მათი ჩართულობის საკითხი და ამერიკას ეკისრება ძალიან დიდი როლი ასევე სამხრეთ კორეას, იაპონიას და აი ამიტომაც სამი ქვეყანა ყოველთვის საუბრობდა მომავლის პერსპექტივაზე, რა მოხდებოდა მომავალში და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას. ჩემი აზრით ჯერ ადრეა იმის თქმა რომ აი ესეთი და ესეთი განრიგი გვაქვს ეგრეთ წოდებული დენიუკლეარიზაციის. ანუ ჟურნალისტებს ყოველთვის უნდა ყველაფერი იცოდეს სწრაფად. One of the first Japonia გახავთ ერთ-ერთი პირველი არა ნატოს წევრი დროს მოკავშირე ნატოსი ერთი წამყვანი 1999 წელს ნატოს წამყვანი მოკავშირე გახდა იაპონია და ეხლა ხანს მიიღო ნატომ გადაწყვეტილება რომ იაპონია იქნება წარმოდგენილი ელჩების დონეზე და იაპონიის მისია გაიხსნება ნატოში. პირდაპირ გახსნილი კითხვა მინდა დაგისვათ. ანუ იაპონია ესე დაუახლოვდება ნატოს, აღმოჩნდება რომ ჩვენ შეიძლება ერთი მაგიდის ქვეშ ერთი მაგიდის გარშემო აღმოჩნდეთ ნატოში restriction for the non როგორც წევრი ქვეყნები და არის თუ არა NATO member because there are speculations among the experts შეზღუდვა if not NATO memberships ექსპერტები why not to try the major non NATO allies საუბრობენ იმაზე რომ თუ ნატოს წევრობა მალე არ იქნება განსაზღვრული რატომ არ უნდა განფორდეს ამერიკასთან სამხედრო დახმარების შეკრულება. იაპონია ყურადღებით აკვირდება ნატოს როლს წარსულში, აწყოში და მომავალშიც. იაპონია იმის გამო რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია და
ჩვენ სურს analyze the world community so issues is very wide ფართედ შეხედოს სხვადასხვა საკითხებს და პრინციპში არ ვიცი become a member of NATO გახდება თუ არა იაპონია ნატოს წევრი რთული სათქმელია ამისი ეს და ალბათ exactly however it's always გართულდება ჩვენი წევრობა მაგრამ იაპონია ყოველთვის ნატოს როლს ყურადღებით აკვირდება. We'll see how things will go. ვიხილავთ ალბათ მომავალში თუ როგორ განვითარდება მოვლენები, მაგრამ ნაბიჯ ჩვენ მივემართებით our region and my country Georgia. ჩემი ქვეყნისკენ, ჩემი რეგიონისკენ და თითქმის ერთი წელია მას შემდეგ რაც you will be here as ambassador. უბრალოდ ორი თვეა, რაც თქვენ Japanese ელჩი ბრძანდებით. People may not know შეიძლება მოსახლეობა საკმარისად არ იცოდეს იმასთან დაკავშირებით თუ Japonia როგორ თანამშრომლობს საქართველოსთან through different organizations ODA და თანამშრომლობს სხვადასხვა ორგანიზაციების მეშვეობით ODA-ის, JICA-ს about the და მინდა კითხვა დაგისვათ ძირითად perspektivაზე. Where is Japanese business? იმყოფება იაპონური ბიზნესი და მე ასევე ვიცი მაგალითად სახელებისგან რომ იაპონელი ჟურნალისტების გუნდი საქართველოს they made მონაწილეობდით ამ ვიზიტში და რას აკეთებენ თქვენ რომ მითხრათ იაპონელები საქართველოში And because sorry for jumping in for the last month we just had only the sports news. Холод спортის ახალი ამბები მოდიოდა. Tochinoshi in fantastic victory. წინვალე გამარჯვება. Rugby game but rugby-ს უკვე აღარ ვახსენებ, მაგრამ გილოცავ გამარჯვებას. But what is on the other field? მაგრამ მეორე let me go back to the რა პროცესები მიმდინარეობს. დაუბრუნდებით თქვენ კითხვას და ვთვლი რომ იაპონიისთვის ძალიან სერიოზული როლი გახლავთ საქართველოს ხარდაჭერა და ჩემი აზრით სამი მიმართულება გახლავთ. პირველი გახლავთ ფინანსური მხარდაჭერა საქართველოსთვის, მეორე ეს გახლავთ კერძო ბიზნესის თანადგომა, თქვენი ქვეყანა საშუალო შემოსავლების ქვეყანაა და ამიტომ კერძო ბიზნესი, კერძო საჯარო პარტნიორობა ძალზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვესაჭიროება მნიშვნელოვანი პროგრამები შემუშავება, რომელიც ბიზნესს მისცემს კერძო ბიზნესს. კერძო ბიზნესს არ შეუძლია ძალიან დიდი რისკების მატარებელი იყოს და პინაგზე შემოდოს შემოსავლები. როგორ შედგეს ბალანსი რისკებსა და შემოსავლებს შორის? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომაც იაპონიის მთავრობის უწყებების, აგენტოები და ასე შემდეგ საჭიროებენ საქართველოში კერძო ბიზნესის ხარდაჭერას და ასევე ძალზე მნიშვნელოვანი გახლავთ და ჩემი პირადი აზრია ეს არის შესაძლებლობათა განვითარება. იაპონიის ბიზნესი მენტალობა განსხვავდება სხვა ქვეყნებიდან და დაახლოებით 5,000 კომპანია 200 years old. So out of 5,000 გაგვაჩნია, რომელიც 200 წელზე უფრო მეც მოითვლის. Japan. სოფლიოში და აქედან აი 500-დან 300 იაპონურია. მაგრამ არის თავისებური ნიშნებები თქვენთვის current businesses to understand რომელიც უნდა აღიქვას მიმდინარე ბიზნესებმა. რატომ And next one is არის ერთი მაღალი მდგრადობა იაპონურ კომპანიებში. და როგორც გითხარით, შესაძლებლობების გაზის თვალსაზრისით საქართველოს ეხმარებით, რათა განვითარების მდგრადი პროცესი შეიქმნას და რაც შეეხება ტოჩინოშის სამი კვირის წინ ტრიუმფით დაბრუნდა ტოჩინოში საქართველოში და როგორც ელჩი ძალიან ამაყი ვიყავი იმით რომ მივიღე ტოჩინოში იმიტომ რომ ფიქრობ რომ ყველა ქართველი უნდა ამაყობდეს მით
700 მოჭიდავე არსებობს იაპონიაში და მან მიიღო ფაქტიურად მეორე უმაღლესი რანგი და უმაღლესია იოკოსუნას და ტოჩინოში ძალზე მაღალი რანგის წოდება მოიპოვა მოჭიდავეთა ჯგუფში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რანგი და უმრავლესობა იაპონელებს უყვართ იგი და ამიტომაც ჩამოვიდა იაპონური გადამღები ჯგუფი რათა საქართველოში მისი ყოფნა აესახა მაგალითად მეღვინეობაში იყო ასევე ჩემ რეზიდენციაში მეწვია და სასიამოვნო ერთი კვირა გავატარეთ და საკმაოდ დატვირთული განრიგი ჰქონდა ტოჩინოში საქართველოს და ივლისის ბოლოს გავა იაპონიის ეთერით აღნიშნული ფილმი და დარწმუნებული ვარ რომ ამის შემდეგ იაპონელი ტურისტების რაოდენობა საქართველოში სერიოზულად გაიზრდება. იმედს ვიტოვებ რომ ჩემი მეღვინე მეგობრებისგან ვიცი რომ ქართული ღვინის ექსპორტი იზრდება იაპონიაში და იმედს ვიტოვებ რომ ტოჩინოში will continue his successful საკუთარ წარმატებულ მოძრაობას უმაღლესი ტიტულის მოსაპოვებლად იაპონიის the main thing for me is for Georgian იაპონურ სუმოში მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ Shota Chochishvili, this famous judoka, thousands of Japanese children were named Shota. And I'm thankful to Tochinoshi that after his comment to the television, thousands of Japanese know that Gruzia is Sakartvelo. ინტერვიუში იაპონელებმა გაიგეს რომ საქართველო ქვია და არა გრუზია. საკუთრებული მადლობა კიდევ ერთხელ გადავუხადო ლუკა პეტრიაშვილს ესეთი კარგი სტუმარისთვის ჩვენი პატივისცემა BMG-ის სახელით იაპონიის ელჩს საქართველოში მის აღმატებულება ტადაჰარუ იოჰარას მადლობა მას ძალიან საინტერესო საუბრისთვის მადლობა გოგა ასკურავას რომელმაც სკრუპულოზურად და ბეჯითად თარგმნა ტრადიციულად ლუკას სტუმრიანობა ჩვენ ახლა გავალთ მოკლე პაუზაზე პატრონელთან გადავიღებთ ტრადიციულ სელფის რომელსაც უმალე ჩვენ ინსტაგრამზეც ავტვირთავთ და გავაცილებთ და მე უკვე გიბრუნდებით საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში მშვიდობის საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში მე და ზაზა აბაშიძე დღეს ნამდვილად ფეხბურთზე ვსაუბრობთ მსოფლიო ჩემპიონატს გვერდს ვერ აუვლით და მით უმეტეს 2 დღის წინ მილანის ინტერის კემპი გაიხსნა სტუმარი შესაბამის შევარჩიეთ ზურა ხიზანიშვილი საქართველოს ნაკრების ყოფილი ფეხბურთელი სტუმრობს რომელიც ამავე პროგრამის ელჩის სტატუსით არის საქმიანი ეთერში დილა მშვიდობის ზურა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის დასაწყისში ვისაუბრობთ კემპზე რომელიც მიმდინარეობს უკვე თბილისში ზესტაფონის საწმულ ბაზაზე ზღვაზე ინტერის მილანის ინტერის კემპი რას ნიშნავს ეს ქართული როგორც ვთქვი შეირჩა უკვე რამდენი ბავშვი მონაწილეობს ეს რომ ვთქვა დასაწყისში და შემდეგ მნიშვნელობა ამ კემპისა პატარა ფეხბურთელებისთვის. პირველ რიგში მოგესალმებით. რაოდენობა ბავშვების თუ არ ვთქვი სადღაც 100-105 ბავშვი მონაწილეობს. ძალიან კარგად გამოვიდა რა პირდაპირ ვთქვა იმიტომ რომ ორგანიზატორები ჩემი მეგობრები რომელიც თავიდან დაიგეგმა ეს კემპი იყო გათვლა სადღაც 100 ბავშვზე და ძალიან ესეთი კარგი სოლიდური მასშტაბით მოიცვა. თუ რას ნიშნავს ეს კემპი მე ძალიან ბევრი მინახავს ევროპაში მაშინ ინგლისში ვთამაშობდი და უფრო Manchester United-ი ატარებდა ესეთ დიდ კემპებს იგივე ამერიკაში, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. ეს არის უფრო
რეალიზება იმ ფეხბურთელების, რომლებიც ნიჭიერები არიან, არანიჭიერები არიან, იმ არანიჭიერებშიც უკვე ძალიან ბევრმა ფეხბურთელმა გამოიჩინა ესეთი თავისი ფიზიკურობით, თავისი ტექნიკური მხარით და ანუ მიდის უკვე მე დაინტერესება, სადაც არ არის, რა თქმა უნდა, არ არის გამორიცხული, რომ უკვე ამ დროს უკვე მილანის ინტერმა რომ რამოდენიმე ფეხბურთელი დაინტერესდნენ და უკვე მიიწვიონ იქ და ეს უკვე თანამშრომლობისას და ეს უკვე თანამშრომლობა აქედან იწყება. ამ კემპში პრინციპში მხოლოდ ფეხბურთელებისთვის არის ასე ვთქვათ წვნები თუ სამწვრთნელო შტაბსაც ჩაუტარდება გარკვეულწილად ტრეინინგები ან გადამზადება მილანის ინტერის წარმომადგენლების მხრიდან. კი, დაგეგმილია თუ არ ვწდები ხვალ საღამოს სამწვრთნელებთან გასაუბრება თავისი ვარჯიშის ყურებით მე ანალიზი რაღაცების თვითონ გაივლიან უკვე იტალიან მწვრთნელებთან ერთად 5 კოორდინატორია და ფიქრობ რომ ეს დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ გუშინ როგორც მოვილაპარაკეთ ხვალ უნდა იყოს თუ რამე არ შეიცვალა ეს დღეს უფრო ალბათ დღეს უფრო მარტივია ხო თუნდაც ქართველებისთვის ნებისმიერი ერის წარმომადგენლისთვის ევროპაში ან მოწინავე ჩემპიონატებში თამაშობთ თქვენ იწყებდით კარიერას და თქვენი ასე ვთქვათ თაობა თამაშობდა მაშინ ალბათ უფრო რთული იყო ანუ აი ასეთი კემპების დამსახურება რის დამსახურება ის რომ ვთქვათ უფრო გამარტივდა კომუნიკაცია და იმ დროში უფრო მეტი თამაშობდა ხო იმ დროში უფრო მეტი თამაშობდა ხო მაგრამ იმედი გვაქვს რომ მომავალში უფრო მეტი ეთახმებით ესეთი პერიოდი იყო ინტერის კამპი კი არა არც ვიცოდით თუ საერთოდ ტარდებოდა ესეთი კამპები ну რა თქმა უნდა ეხლა არავის აქვს სიამოვნებას უკან დაბრუნება მაგრამ ესეთი კამპები და ესეთი იდეა რო ყოფილიყო და პროგრამები საქართველოში ჩამოიტანა ვიღაცას დარწმუნებული ვარ რომ უფრო მეტი და მეტი წარმატებული ფეხბურთელი გვეყოლებოდა მაგრამ მეტად განვითარებულები რა თქმა უნდა მაშინ საერთოდ თბილისიდან გასვლა იყო დიდი ფუფუნება და საქართველოზე არ მაქვს საუბარი უბრალოდ აი ამ 100 ბავშვიდან დაყოფილები არიან ეს რაღაც 4 ჯგუფად არის დაყოფილები ორ სტადიონზე მიმდინარეობს ბავშვების ხსნა. ნუ ასაკებიდან გამომდინარე სხვადასხვა დატვირთვები აქვს. 5 კოორდინატორია მილანის ინტერიდან და ერთ-ერთი მეც ვეხმარები, იგივე ენის ბარიერის პრობლემის გამო ბავშვებთან. სადაც 2007-დან 2008 წლებში დაბადებული ბავშვები არიან და მართლაც აი საინტერესოა, იმიტომ რომ არიან ესეთი ბავშვები, ვისთანაც აი ბუნებრივად რომ მისცენ ბურთს უკვე ეთყობა იმას შესაძლებლობები. კი, რომ ამბობენ ხაი კოჭებში ეთყობაო, ხვალდაზე რომ ამ ბავშვმა ფეხბურთი უნდა ითამაშოს, თუ იდეაში ხელს შეუწყობდა, რა თქმა უნდა, განვითარება უნდა. აი ზუსტად ეს განაპირობებს დიდ პრობლემას, იმიტომ რომ ვართ მართლა ნიჭიერი ქართველებს გვაქვს ფეხბურთში, ზოგადად სპორტში და რაღაც ასაკამდე მივდივართ და მე უკვე ჩვენ თავის რეალიზებას ვეღარ ვახდენ. ეს ცხოვრების ბრალიც არის ძალიან დიდი პრობლემაა სიტყვაზე იგივე შეუძლებს არ აქვს რაღაც ელემენტარული საშუალება რომ ბავშვი ხელი შეუწყოს. ეს ბავშვიც მე თავისთავად უკვე იკარგება და გარემოებების ხერხი ხდება. აკადემიის გახსნა ეს არის საუბარი. თქვენ რამდენად გაქვთ ინფორმაცია რომ ინტერი აპირებს აკადემიის გახსნას? ეს უფრო სწორია თუ სიმართლე? წინ გადადგმული ბიჭი იქნება, კემპი გასაგებია, რაღაც პერიოდია, მაგრამ ეს აკადემია სხვა თემა. კი, კემპი სხვა არის, აკადემია უკვე ძალიან მასშტაბურს მოიცავს, იმას რომ გითხრათ ვერ ავიღებ ჩემთავს და ვერც კის გეტყვი და ვერც არას, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვიცი ამ თემაზე რა საუბარი მიდის, მაგრამ ერთი ვიცი ის, რომ რაღაც გქონდა მაგაზეც საუბარი, რომ აკადემიაზე არა, იგივე კემპი, რომ ეს ერთჯერადი სახე არ მიეცეს და მომავალში ფენომენურად იყოს. პრინციპში რა ძალიან კარგი იქნება, მუდმივად ან რაღაც პერიოდულად თუ ეცოდინებათ ამ ადამიანებს, რომ იტალიიდან ეს წარმოგიდგენთ. აკადემია გაიხსნა ამაზე დიდი ფუფუნება. ეს ნაწილი ამოვწუროთ, ასევე ცნობილი არის, რომ ორ ბავშვს, რომელიც თავს გამოიჩენენ, ერთი კვირით ინტერში წაიყვანენ სტაჟირებაზე, პრინციპში შემიძლია დაგითხრათ მსოფლიოს ჩემპიონატზე გადავიდეთ. ხო, გადავიდეთ მსოფლიოს ჩემპიონატზე, ნუ მიილია ფაქტიურად ეს ჯგუფური ეტაპი დღეს და ხვალ დარჩა გასამართი შეხვედრები გუშინდელ თამაშებს უნდა შევეხოთ და შემდეგ ზოგადად მსოფლიო ჩემპიონატს ნუ არგენტინა მოახერხა და გავიდა მე პირადად გამიხარდა რომ არგენტინა გავიდა მიუხედავად იმისა გულშემატკივარი არ არის მაგრამ ფეხბურთის გულშემატკივარი რომ მესის ბოლო თამაში არ მინდოდა მეყურებინა გუშინ მსოფლიო ჩემპიონატს კი ბატონო ზურაბ არგენტინის ნაკრების
სამივე თამაში შეფასება მინდათ, ხო, ანუ იყო თუ არა გუნდი ღირსი იმის რომ ეთამაშა მერვე ფინალში თუ უბრალოდ ჩვენი სურვილი იყო რომ გასულიყო და ისევ მესი ან ევერბანეგაც გვენახა მერვე ფინალში. შეეხება იქიდან დავიწყებ, რატო არ უნდა გვიხაროდეს არგენტინა და შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, რატო უნდა გვინდოდეს ნიგერია, რომ შემდეგ ეტაპზე გვენახა, მან უკვე პასუხი გაცემულია, რომ რა თქმა უნდა მესია და მორჩა ფილმი მან მესი უნდა იყოს ფინალამდე, ესე ფიქრობ და ღირსია თუ არ არის ღირსი, მაგას თავისი წარსული ამბობს და როგორი ფეხბურთელიცა. ის რომ სამი თამაშის მანძილზე და ხარისხი რაც ანახა არგენტინის ნაკრებმა, მოდი მაშინ ესეთ კითხვას დავსვევ და ესე უპასუხებ, რომ ელემენტარულად ოდნავ ევროპის რომელიმე კაი დონის გუნდი ყოფილიყო იგივე არგენტინის ქვეჯგუფში, აი ხორვატიასთან ერთად, ფიქრობ, რომ ნამდვილად ვერ გავიდოდა. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისეთ ფეხბურთი ითამაშეს, ათამაშა არ ვიცი მწვრთნელმა თუ როგორც არის ახლა იქ შედასამზარეულოში მე შვეიცარია, სერბეთი. ხო, სტაბილური შვედეთის ყოფილიყო. ან შვედეთი, ხო. ასე რომ ისლანდიასგან უფრო მეც ველოდით, რაღაცა თავისი მებრძოლი ხასიათით, მაგრამ უფრო მამოქმედი ფეხბურთის თვალსაზრისით, როგორც ხორვატია, ესეთი კაი დიდი უფრო მაღალი კლასის ფეხბურთელები გუნდი რო ყოფილიყო, ფიქრობ, რომ ძალიან გაუჭირდებოდათ გასულ. ეს გუშინდელი თამაშიდან გამომდინარეც ახალი სისტემა, რომელიც დაინერგა, ეს ვიდეო გამეორების სისტემა, კიდევ ერთი, ვთქვათ, ახალი დირექტივა აქვს, მსაჯებს, რომ თითქმის ყველა სტანდარტზე მიდიან და ეუბნებიან, რომ ხელი არ მოხვიო, რაღაც არ ჩამოართვა, ანუ გაფრთხილებს აძლევენ, ანუ ინგლისში თამაშობდით, ალბათ ყველა შეწოდება პენალი იქნებოდა ინგლისში, უარი სისტემა რო დაამატო, მაგრამ ამდენად მოგწონს ეს FIFA-ს ახალი სტანდარტი, რომელიც მსოფლიოს ჩემპიონატზე უკვე უშველის თუ არა ფეხბურთის პროგრესისკენ წაიყვანს ეს ჩვენი აზრით. ერთს ვიტყვი, რომ ფეხბურთი იმდენად არალოგიკური სპორტია, მაგიტომ არის ძალიან საინტერესო, რომ გოლი არის და არ გითვლიან, არ არის და გითვლიან. ძალიან ბევრი მომენტი ქონია და გვინახავს ჩვენს და გვახსოვს. მაგრამ რაც შეიძლება ინგლისს, არ ამგონია, რომ ინგლისში ესეთი კონსერვატორი ტიპები არიან, რომ ეს წესდება შემოიტანონ, იმიტომ რომ იმდენად გამორიცხულია იქ თუ არ იჭიდავე. გუში აგორი 11 მეტრიანის დადო მასკინანოზე. ეგეთი 11 მეტრიანი დადოს იმ პრემიერ ლიგაში თავარმა არბიტრმა. ხო, არის ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვება. შეიძლება 100-ს ვერ გაასწროს ასე რომ, ხო, არ ვიცი, ინგლისში ცოტა სხვანაირად უყურებენ ამ ყველაფერს. ზოგადად მსოფლიო ჩემპიონატს არა მხოლოდ არგენტინას, აი როგორ შეაფასოთ, რაც არის კრიტიკა, რომ თითქოს ძალიან გათანაბრდა ერთი მსხვილი დონე და ყველა გუნდი რაც იდენტურად თამაშობს და ეს აი დამახასიათებლები რაც არის ამ ქვეყნებისთვის დაიკარგა. აი რუსეთის ჯერ გამლა ჩემპიონატზე რა სიტყვით, რამდენად ამართლებს მოკლედ ვთქვათ თქვენი იმედებს და ვინ არის ის გუნდი, რომელიც ყველაზე მეტად მოგეწონათ? სიმართლეს გეტყვით, ძალიან ბევრი თამაში არ მაქვს ნახე მსოფლიოზე, რაც დაიწყო იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ აკადემიაში დავიწყე მეც 2003-იანებში და თამაშები ჰქონდა, ეხლა მოგვიჩა ჩვენს, მე ეს ინტერის კამპი დაიწყო. ერთ სიტყვით რაღაცა ესე ჩართული ვერ ვიყავი პირველი დღიდან, მაგრამ ბოლო პერიოდში უფრო არგენტინის თამაში ვყურე, ერთი ბრაზილიის თამაში ვყურე და იდეა შემექმნა და ნუ ზოგადად ახლა ეს დაანონსებული რაც იყო თამაშები, რა თქმა უნდა, ჰაილაითებს ყოველთვის ვუყურებდი. ვფიქრობ, რომ ახლა კარგად მიდის, ძალიან ბევრი არის სურპრიზებით არის სავსე ეს მსოფლიო ჩემპიონატი და კიდე ბევრი რაღაც შეიძლება მოხდეს ისეთი, რომ ქვეჯგუფში ისეთ გუნდები ჩარჩენ, რომელსაც წარმოუდგენად მიგვაშთა, სანამ დაეწყებოდა მსოფლიო ჩემპიონატი. ფიქრობ, რომ მაინც ისე ლოგიკურად მიდის, რომ აი ამ ვიდეო რეფერი ბევრი მომენტი იგივე 11 მეტრიანი ისეთები გამოავლინა, სადაც აი პირველ ყურებაზე და პირველ ჯერზე არც ვიფიქრებდი, რომ 11 მეტრიანი იქნებოდა და აი ამ გაჩერებებმა უფრო ლოგიკური სახე მიეცა ფეხბურთს. ფიქრობ, რომ მაინც სიძლიერე იმ გუნდების და იმ ფეხბურთელების მაინც თავისი ჩენს და უკვე აი ამ ქვეჯგუფების მერე უკვე ძალიან ლოგიკურად დაალაგდება. ხო, პლეი-ოფებში ეს უნდა დაალაგდეს, გასაგებია რომ გათანაბრებულია შედარებით დონე, ეს ჩვენთვისაც კარგია, საქართველოს ნაკრებს გულისხმობ, რომ ნუ რეალურად ჩვენ შეგვიძლია რომ ისე არ არის რომ გახვიდე და ვიღაცა. ხო, ნუ ჯერ იქამდე მივიდეთ, მაგრამ არიან ეგეთი გუნდებიც ახლა მსოფლიო ჩემპიონატზე, რამდენ 1-2 გამოირჩა რომ სუსტია, თუმცა ისინიც აი ირანსაც ახლა მოგების შემთხვევაში უკვე გასვლის იგივე მაროკო რო აიღო, რომელმაც ფეხბურთი საკმაოდ ნორმალურად თამაშობს.
პორტუგალიასთანაც და ესპანეთთან. ირანის ფილოსოფია საფეხბურთოს თქო ეგ არის რომ ბურთს არ უშვებს, ან რეალურად შესარჩევში ერთი მეათე თამაში გაუშვა ერთი გოლი, იქაც ნუ არ ჭირდებოდა რეალურად. გუშინ BBC-ზე თქვა ფილ ნევილმა რომ შეიძლება ისეთი ჩემპიონატი აღმოჩნდეს როგორც 2 წლის წინ პრემიერ ლიგაში ლესტერმა მოიგო, ანუ სულოს გრანდ მოახერხოს მოგება და ვიღაცა ჭალებშიც ანდერდოგ გუნდმა მაგრამ ლესტერმა მოსტამსახურებულა. ხო, თქვი ესეც ალბათ. ერთი ამ ვარ სისტემაზე ერთის გამან მამუკა ბახტაძე პრემიერ-მინისტრი ამბობდა ჩვენ თორე სამართლიანი თამაშის წესები რომ მეგონი ანუ აი ეგ სამართლიანი თამაშის წესების დანერგვას ცდილობს FIFA-ც არ ვიცი აქედან ამ მესიჯი იყო თუ არა გაგზავნილი ჩვენგან რაღაც არ ამბობ მაინც არ იმუშავებს ფეხბურთში სამართლიანი არ არსებობს. ხო, თუმცა UEFA-ც ალბათ იფიქრებს მომავალში ამ ვარ სისტემის დანერგვაზე. რაც შეეხება გასაგებია რა ის მიმდინარეობა თქვენი როგორც ფეხბურთელის, როგორც შემდეგ მწვრთნელის ახლა გადმოსახედიდან თავად მწვრთნელების კვალიფიკაცია მსოფლიოს ჩემპიონატზე რა გავლენას ახდენს მწვრთნელი თუნდაც დიდ გუნდებზე, გასაგებია პატარა გუნდში ჩამოშორებული, მაგრამ დიდ გუნდშიც ჩამოშორებული მწვრთნელი, ხო? დღევანდელ ფეხბურთში მით უმეტეს. რომელ მწვრთნელს გამოარჩევდით, არა თქვა სოფლიო ჩემპიონატის მიმდინარეობისას, იქამდე თქვა რომ შესაძლებელი ეტაპები გაატარეს. კრიტიკას თუ იზიარებს, რომელიც სანაკრებო ასპარეზზე ხშირად არის ხოლმე, როდესაც სამგვარო რომ მწვრთნელები უფუჭებენ, ასე ვთქვათ, ფეხბურთელებს იმ თამაშს, რომელიც ხო ის ამპაული არის კარგი მაგალითი. მაინც მეხვედით. ხო, საბოლოო ჯამში საწყალი სამპაული. ფიქრობ რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა თავარია ფეხბურთელი, მაგრამ უმთავრესია მწვრთნელი, იმიტომ რომ მწვრთნელის გარეშე ვერც ერთი გუნდი, მოდი ესე ვთქვათ, რომ დიდ შედეგს ვერ მიაღწევს. შეიძლება 1-2 თამაში მოიგო ინდივიდუალურად და რაღაცა შენი იგივე კაპიტნის სტატუსით, იგივე მოდი მესი ავიღოთ მესის სტატუსით, მაგრამ ვერ მოიგებ ჩემპიონატს, გამორიცხულია. იმიტომ რომ მაგიტომ არის ის მწვრთნელი თავის ფილოსოფიით. ეხლა მეორე მხარეა იმ მწვრთნელმა ზუსტად თავის ფილოსოფიით ძალიან თავზე არ უნდა მოახვიო. ესეთ დიდ ფეხბურთელებს როგორც არიან რონალდო, მესი და წამყვანი ფეხბურთელები ნეიმარი, იმიტომ რომ იმათაც თავისი როგორ თქვა ახლა ფეხბურთელები კი არიან, მაგრამ უკვე უდიდესი ლიდერები არიან, რომელსაც მსოფლიო მაგათ გარეშე ტრიალებს. სივრცე ჭირდება. რა თქმა უნდა და ამათ უნდა აეწყოს თვითონ თავარი მწვრთნელი. ოღონდ ცოტა კაი გაგები და ბჭარებში, რომ ძალიან ჭკვიანურად რომ ისიც სხვა ფეხბურთელებას რომ ეს იქნონ. ფიქრობ რომ ზუსტად არგენტინის ნაკრებში სუფევს ისეთი სიტუაცია, პატარა გადახოვას გავაკეთებ, როგორც LeBron James-ია თავის გუნდში, იმიტომ რომ LeBron James-ზე რო თამაშობენ სულ, აი ესე არიან მესის ეძებდა მთელი არგენტინის ნაკრები გუშინ, თავისი მარადონას. просто იმას ჩაეძინა. თავის და ხო, აი მთელი გუნდი მესის ეძებდა გუშინ და ნუ გააკეთა კიდევაც. მაგრამ აი ეს გუნდური თამაში უფრო მომგებიანია ფეხბურთში ვიდრე ინდივიდუალური. რა თქმა უნდა გადაგიწყვიტავს მომენტს, მაგრამ სეზონს და ჩემპიონატს ვერ მოგაგებინებს ერთი ადამიანი. სტაბილური ვერ იქნება, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა ძალიან ძნელი, აი ხო ვამბობთ, აი მარადონას დროს კიდე სხვა იყო, მარადონა ხო ამბობენ რომ მარტო მოიგო ეგრეც არ იყო, იმიტომ რომ გვერდზე ესეთ ფეხბურთელები პასვინ გუშინაც ახლა მესის ისეთი პასი მიცეს, რომ რა თქმა უნდა თავისი ოსტატობით ისე ჩამოიღო სამი შეხება, ისე გააკეთა ხაერში, რომ მართლა სასწაული გააკეთა და ძალიან ამაზე გოლი გაიტანა, მაგრამ იმ პასაც ხო დაფასება უნდა. ესე გამსაუცარი პასი გააკეთა, მაგრამ ერთიც არის ხომ მწვრთნელი, როდესაც ყოველ შემთხვევაში მე ასე მგონია, მესი როდესაც ბურთს იღებდა, ყველა უყურებთ რომ მინიმუმ 2 კაცი ეთამაშა და ერთი აზღავს მინიმუმ. შეიძლება 2 ანუ 4 კაცი ფაქტობრივად ის კაცი თავისუფალით შევა. ხო, ანუ ის სივრცე, რომელიც იქნება, როდესაც მესი ბურთს იღებს. ამ სივრცესაც ჩემი შეფასებით არგენტინის ნაკრები კარგად ვერ იყენებს. ანუ ესაც ეს მწვრთნელის ბრალია თუ ფეხბურთელები რომელიც იქამდე მივედით, მაინც რომ გუნდური თამაში არ არის. გუნდური თამაში რო იყოს, მაშინ აი როგორც ბარსელონაშიც ხო იგივეა, მესის 3 კაცი მიდის. ხო იყენებს ის ინიესტა და ესე ვთქვათ სხვა ფეხბურთელები ადრე ხავი და ისინი ხო იყენებენ ამ მესის აი ამ ძალიან ლიდერობას, რომ უკვე ამაზე რომ 3 კაცი მიდიდა, ესე იგი ჩვენ 3 თაც არიარებს. მაგიტომ არის რომ იმდენად გადართულები არიან მესიზე და 3 კაცი რომ მიდის, უნდა მოატყუოს მესი. მესი უყურება, რაც გააკეთა. იმედის თვალით შესწერია ნეჟი. იმედის თვალით არ ქვევდა ყველა შესწერი. უშინათ პრინციპში ეს შტაბის სტილება მქონდა, რომ თითქოს ეს ფეხბურთელები ერთმანეთს არ იცნობდნენ და პირველად გამოვიდნენ მოედანზე და ყველას მესის იმედი. საფრანგეთთან ნახოთ ყოველ შემთხვევაში წინასწარი პროგნოზი ალბათ ის არის რომ საფრანგეთმა წესით უნდა მოუგოს არგენტინის ნაკრებში. თუ თამაშებს ავიღებთ და შევხედავთ, მაგრამ რა პროგნოზი გააკეთეთ? პროგნოზებს ნამდვილად არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ფეხბურთი ესეთი კიდევ ვამბობ, ესეთი არალოგიკური სპორტია, შეიძლება გამოვიდნენ და ისე გავიდნენ ქვეჯგუფიდან, აი იტალიის ნაკრები რო ყოფილიყო, ვიტყოდია ჩემპიონი გახდებოდა მათ.
იმიტომ რომ იმდენად არალოგიკურად მიდის ეს ფეხბურთი, რომ ვერ იტყვი ნამდვილად. თავს არ ვიზღვევ, მაგრამ ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი ნაბიჯი გადადგეს ქვეჯგუფიდან გასვლის საზიზღრულად თქვა, აი არა ლამაზად, არა მესის და მარადონას შეეფერება, არ არის გამორიცხული ფინალში გავიდეს. ლაღად ვერ გავიდნენ, მაგრამ არ არის გამორიცხული ფინალი ითამაშონ. როგორც პორტუგალიის ნაკრები გახდა ევროპის ჩემპიონი და ვერ წარმოვიდგენით, რომ იმ პირველი ორი თამაშმენი პორტუგალია. იცი ბექა თუ ცოტა დროგო შეგვიძლია საქართველოს ნაკრებზეც ბოლოს გადავიდეთ ორი სიტყვით რა მოლოდინები გაქვთ ხედავთ თუ არა ბოლო პერიოდში პროგრესი როგორც თამაშის რო და აი ამ ახალი სისტემით შეგვიძლია თუ რა ჩვენც აი თანამედროვე დიდ ფორუმებზე ამოვყოთ როდესმე თავი როდესმე არა უახლოეს მომენტში სექტემბერში უკვე იწყება ყაზახეთში გვაქვს თურქეთთან პირველი გასვლა თამაში რა თქმა უნდა ეხაც ბიჭებმა ითამაშეს სამხანაგური თამაშები მესმის ლუქსემბურგს ვერ მოვუგეთ, მაგრამ ეს როგორც პროფესიონალი თვალსაზრისით და თვალით არაფერს არ ნიშნავს ჩვენთვის, რა თქმა უნდა, გვინდოდა რომ მოგვეგონდა გულშემატკივარსაც, რა თქმა უნდა, ეგრე ესპანეთს მოვუგეთ ამ ხანაში. კი, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის ხდება, მაგრამ ეს ვაისმა გააკეთა არჩევანი იმ ბევრ ფეხბურთელზე, რომ უკვე სექტემბერში ის ძირითადი ბირთვი ჩამოყალიბდეს და ენახა და ძალიან სწორი გადაწყვეტილება გააკეთა, რომ გატესტა ძალიან ბევრი ფეხბურთელი, შედეგზე არ გააკეთა კონცენტრაცია და უფრო იმ ფეხბურთელებზე თუ ვინ გამოგვადგება, ძალიან დიდი შანსი გვაქვს. მაგრამ ეს ამ შანსს გამოყენება უნდა და რა თქმა უნდა არ არის სახელები ყაზახეთი და სიტუაციაზე სხვა გუნდები როგორც იტალია და ინგლისი და ესეთი დიდი გრანდები ყავდა, მაგრამ ფეხბურთია და რასაც ვლაპარაკობთ, რომ ყველა გათანაბდა, ასე რომ ყველასთან თამაში უნდა, ბრძოლა უნდა და შანსი არის, მაგრამ ამ შანსს გამოყენება უნდა. მე ზემოდან თუ შეხედავ, რომელიმე გუნდს გვაქვს ჩვენ იმის რესურსი დღესდღეობით რომ გუნდი მართლა ისე კარგად არის შეკრული, თვითონ ბიჭები, თავარი მწვრთნელი და ეს თამაშიც ეთყობოდათ რამოდენიმე თამაში ხა ბოლო ამხანაგურებს არ გულისხმობ მე, რომ ის ძირითადი ბირთვი რო იყო, აი ერთადერთი რასაც ვინატრებ, რომ აი ამ პირველ თამაში რომ 90% ხო ფეხბურთელების ყავდეს ჯამთერად, რომ აი ტრავმა არ შეაწყვეტა. ისიც კარგია და რაღაც იმეც მისახავს, რომ სტაბილურად ვაისი უკვე მე მგონი ყველაზე დიდი ხანია რაც წვრთნის ნაკრებს და ყველაზე მთავარი რაც არის მთავარი წვრთნისთვის დრო უნდა მიეცეს. თუ ვენდობით დრო უნდა მივცეთ, თუ არ ვენდობით, მაშინ დროს ვკარგავთ ყველა და ასე რომ ვენდობით ამ ადამიანს და ძალიან კაი იყო ფედერაციის მხრიდან რომ ბატონებთან რაღაც ბირთვით ჩამოყალიბდა რომლის ირგვლივაც როგორც ხედავთ და ის ტრავმები არ გვინდა სექტემბერში უკვე თამაშებს შემზადებით მსოფლიო ჩემპიონატი 15 ივლისამდე გრძელდება და რა გვიჭირს იქამდე ფეხბურთის მოყვარულებს თუმცა იმის შემდეგაც არ მოვიწყენ წესით იმიტომ რომ ქართული კლუბებიც უნდა ჩაერთონ ევროპის წელს წარმატებულად ხო ნახოთ ევროპა ლიგაზე და ჩემპიონთა ლიგის შესარჩევ ტურნირებზე მადლობა ზურაბ ხიზანიშვილს რომელიც დილიდან ჩვენთან ერთად იყო ვისაუბრეთ ინტერის კემპზე რომელიც მიმდინარეა უკვე 25 ივნისს დაიწყო და ძალიან 100-ზე მეტი ქართველი ბავშვი მონაწილეობს და აქვს რეალურად მათ შანსი რომ თუნდაც იტალიაში რამდენიმე კვირი წავიდნენ და იქ გაიარონ გარკვეული მომზადება საფეხბურთო ვემშვიდობებით მაყურებელს საქმიანი დილის სპორტული რუბრიკით მომავალ შაბათს შევხვდებით ამავე სტუდიაში უკვე სხვა სტუმრებთან ერთად ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. 4 შაბათის ტრადიციით სოფლის მეურნეობაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. კიტრი, პომიდორი და ბულგარული წიწაკა ეს ის პროდუქტებია, რომლის წარმოება ძვანის რაიონის სოფელ ტობანიერის მკვიდრმა ლაშა ალანიამ რამდენიმე წლის წინ დაიწყო. ფერმერს ამ ეტაპზე 4 სათბური აქვს, საიდანაც 2 აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში შეაშენა. ალანია თავის პროდუქციაზე მოთხოვნას არ უჩივის, უფრო მეტიც მომავალში გაფართოებასაც გეგმავს ამ მოთხოვნის საფუძველზე. სოფელ ტობანიერის სასათბურე მეურნეობის მიღწევების და სამალო გეგმების შესახებ ანუკა ჯოხაძე მოგყვება. ეს ბულგარულები, პატარა ბულგარული, ეგეთ დააგვირდით. ესენი ხო მალე დაიწყებენ გაწიწლებას დიდები. ეკოლოგიურად სუფთა და რაც მთავარია ქართული კიტრი, პომიდორი და ბულგარული წიწაკა. ეს ის პროდუქტებია, რომლებიც ვანის რაიონის სოფელ ტობანიერში იწარმოება. საზღვარგარეთ მრავალწლიანი ცხოვრების შემდეგ ლაშა ალანია სამშობლოს დაუბრუნდა და რამდენიმე წლის წინ ბოსტნეულის მეურნეობით დაინტერესდა. აკვირდება ყველა კულტურას და რაც მთავარია მის სიჯანსაღეს ამოწმებს. ფერმერისთვის მნიშვნელოვანია მის მიერ წარმოებული პროდუქტი მომხმარებლისთვის პირველ რიგში ეკოლოგიურად სუფთა იყოს. ესე იგი რეზულტატი 87 მილიგრამია კილოგრამში და ნორმა არის 400. იგი 4-ჯერ ნაკლებია კიდე ნიტრატების რაოდენობა კიტრში. ამ სათბურში მოყვანილ კიტრსა და პომიდორში ნიტრატების შემცველობა დაშვებულზე 4-ჯერ დაბალია, რაც პროდუქტის მაღალ ხარისხზე მეტყველებს. კიტრთან და პომიდორთან ერთად ტობანიერის სათბურებში ბულგარულ წიწაკასაც შეხვდებით. ზაფხულში აქ და სასვენებლად ავდიოდით ხოლმე და დაგვაინტერესდა ამ თემა. დავიწყეთ. ჯერ ერთი სათბური გავაკეთეთ, მეორე, მე გავაერთიანეთ და შემდეგ მეგვე დავამატეთ კიდე მე-4 სათბური, მესამე, მე-4 დავამატეთ. ეს უკვე იფადის დახმარებით. ბულგარული პომიდორი, კიტრი, და ახლა მარტივ ვაპირებ კიდე მუშაობა. ფერმერს ამ დროისთვის 4 სათბური აქვს, საიდანაც 2 აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ააშენა. ლაშა ალანიას მაგალითი პირდაპირ უკავშირდება პროექტის ერთ-ერთ უმთავრეს მიზანს, ადამიანების სოფლად დამკვიდრების ხელშეწყობას და მეურნეობისთვის საჭირო პირობების შექმნას. მოპოვებული დაფინანსება მას მეურნეობის გაფართოებაში დაეხმარა. ამასთან ამ თანხითვე შეიძინა გამათბობელი, რითაც სათბურში სასურველ ტემპერატურას ინარჩუნებს. იფადის პროგრამით, ესე იგი 40% დაგვაფინანსეს და გათბობაც. ფეჩი დაგვაფინანსეს, ძალიან სისტემა, გათბობის სისტემა, ყველაფერთ იფადმა დაგვაფინანსა 40%-ით. და სათბურები, რა თქმა უნდა, ის ფირი, რკინები, რა ვიცი, მასალა ყველაფერი იმენ დაგვაფინანსა. ახლა 40% პატარა თანხა არ არის, რაღაც 18000 ლარი გამოვიდა. თანა დაფინანსება და 18000 ლარი ახლა დასაბრუნებელი არ არის. არაფერი ჩათვალეთ რომ ნაჩუქარია, მაგრამ დაგვიტია წინ. ესე იგი ერთ პროგრამა ვაყოფილიყო მესამე და მე-4 სათბურზე, ჩვენ საერთოდ ფიქსაც არ ვაპირებდით. ფერმერი საქმიან დილას სამომავლო გეგმებზეც ესაუბრა, რომელიც თბილისსა და ქუთაისში მაღაზიის გახსნას გულისხმობს. ამ მაღაზიაში კი მხოლოდ ტობანიერში წარმოებული პროდუქცია გაიყიდება. გაიზრდება პროდუქციის ასორტიმენტიც, რადგან როგორც ფერმერი გვიყვება, მაღაზია მომხმარებელის სრულებით უნდა დააკმაყოფილოს. გეგმებშია მარწყვის წარმოება და კიდევ 1 ჰექტარი მიწის ნაკვეთის ათვისებაც. ასე რომ სულ მალე სოფელ ტობანიერის ეკოლოგიურად სუფთა ბოსტნეულს თბილისსა და ქუთაისშიც უნდა ველოდოთ. საქმიანი დილის ეთერში ახლა ნინო ზამბახიძე უნდა შემოგვიერთდეს. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს მას პინძლობს ეკა ვიფხვაძეს. ფერმერს, რომლის ბიოგრაფიაშიც ბევრ დიპლომს და ერთ არაქართულ გადაწყვეტილებას ნახავთ. ამ გადაწყვეტილების შედეგი ბოლო წელიწად ნახევარში ექსპორტირებული 20 ტონა ადგილობრივი მოცვია. საკუთარი ბაღით დაწყებული ფერმერობის ამბავს ნინო და მისი სტუმარი უფრო უკეთ მოგიყვებიან, ამიტომ მათ ვთმობთ დროს. ნინო, მოგესალმებით და მივესალმები ჩვენს სტუმარს. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს.
ფაქტიურად ვაგრძელებთ იმ ტრადიციას, როდესაც თბილისში უმაღლესი განათლება მიღებული ადამიანები ისევ ბრუნდებიან რეგიონს, ან ვითარებენ სოფლის მეურნეობას და სხვათა შორის ძალიან წარმატებულს. აქ უნდა აღნიშნო, რომ მე და ეკა გრენობლის ეკონომიკის სკოლის კურსდამთავრებულები ვარ და მართლა გამიკვირდა, როდესაც პრინციპში გამიკვირდა არა, გამიხარდა უფრო, როდესაც გავიგე, რომ ეკამ ძალიან წარმატებული მოცვის ბაღი გააშენა, დაიწყო ექსპორტი, მაგრამ არა მხოლოდ მოცვის ექსპორტი, თუმცა ამაზე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ისტორიას თვითონ ეკასგან მოვიცმენთ. ეკა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მოსვლისთვის. პირველი შეკითხვა, რაც ძალიან საინტერესოა ხშირად მაყურებლისთვის, არის ის, რომ რატო იწყებთ სოფლის მეურნეობას? იმიტომ რომ მიგრაცია არის დიდი, ესე ვთქვათ, სოფლებიდან დიდ ქალაქებში, ხშირად ადამიანებს აღარ უნდათ სოფლის მეურნეობა, თვლიან, რომ ეს არ არის ბიზნესი და არ არის მომგებიანი და ამავდროულად არსებობს ადამიანების ჯგუფი, რომელიც თვლის, რომ პირიქით ეს არის მომგებიანი, სწორედ ეს არის ბიზნესი და განათლებას იღებენ უცხოეთში და შემდეგ უბრუნდებიან სოფლის მეურნეობას. რა იყო შენი შემთხვევა და რატო კენკრა? დიდი მადლობა ნინო კითხვისთვის. პირველ რიგში უკვე ახსენეთ, რომ გრენობლის კურსდამთავრებული ვარ მე თქვენსავით და ყოველთვის მინდოდა, რომ ეს დაგროვილი თეორიული ცოდნა გამომეყენებინა პრაქტიკაში და დიდხანს ფიქრი არ დამჭირდა, რომელ სფეროს ავირჩევდი, იმიტომ რომ 2013 წლიდან შემთხვევით, ასე ვთქვათ, მოვხდი აგროპროექტში და მივხვდი, რომ ყველაზე დიდი ინტერესის მატარებელი იყო ეს სფერო ჩემთვის და საქართველოს აქვს მართლაც უნიკალური პოტენციალი იყოს ამ პოზიციონირდეს ამ სოფლის მეურნეობის კუთხით. რაც შეეხება რატო კონკრეტულად კენკრა და ლურჯი მოცვი ისევ და ისევ გამომდინარე მისი კვებითი ღირებულებებისა, როგორც იცით, ბაზარზე მასზე მოთხოვნა მართლა ყოველდღიურად მატულობს და შემიძლია ვთქვა, რომ მიწოდებას ბევრჯერ აღემატება ბაზარზე მოთხოვნა. და შესაბამისად საქართველოს ნიადაგი გვაძლევს საშუალებას, რომ ეს მცენარე წარმატებით გავაშენოთ, დავაფასოთ, გავიტანოთ ექსპორტზე და ერთ-ერთი კონკურენტული ქვეყანა ვიყოთ ამ კუთხით. ეკა, რა მინდა გითხრა, განათლების კუთხით სერიოზული გამოწვევები გვაქვს და დეფიციტი გვაქვს. გუშინაც სწორედ კონფერენცია გქონდა პროფესიულ სწავლებაზე და მოკლე ინექციებია ვთვლი საჭირო იმისთვის, რომ პროფესიული სწავლება და ეს უნარჩვევები, რაც ადამიანებს ჭირდება, განვითარდეს. მოცვი აბსოლუტურად ახალი რეალობა იყო ჩვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ კი იყო წარმატებული ფერმერული მეურნეობები, თუმცა ექსპერტები უცხოეთიდან ჩამოდიოდნენ, იმიტომ რომ საქართველოს რეალობაში არ არსებობდა ამისი ექსპერტიზა. როგორ ისწავლე? რომ მე ვიცი რაღაცა გარკვეული პროექტიც შიც მიიღე, ხო, მონაწილეობა და სტანდარტისთან ერთად. 2012 წელს რამდენიმე ექსპერიმენტული ბაღი გაშენდა საქართველოში, კონკრეტულად ლურჯი მოცვის მცირე რაოდენობის, მცირე ფართობზე, რაღაც 6 ჰექტარზე დაახლოებით და ჩართულები იყვნენ ჩვენი ადგილობრივი აგრონომები და სხვათა შორის ამ კუთხით მინდა გითხრათ, რომ ანუ ძალიან დიდი ცოდნის მატარებლები არიან 2-3 ადამიანი აგრონომი, საქართველოს 5 აგრონომი ყავს თუ მაგას რომელიც კონკრეტულად ამ კულტურის, ანუ ამ კულტურაში მაგათ დიდი ცოდნის მატარებლები არიან და შესაბამისად ტრენინგებიც ჩაუტარდათ. ხალხს მე მაგალითად, როდესაც ავიღე ეს დანერგემომავლის გრანტი, გრანტთან ერთად ეს ითვალისწინებდა ასევე ტრენინგებზე დასწრებას და სხვა ტექნიკური ცოდნის შეძენასაც. ასე რომ სურვილი მეტს განაპირობებს, შესაძლებლობები მოიძებნება, ასე ვთქვათ. მე ვიცი, რომ შენ USAID-ის პროექტი RIP-ის ესე ვთქვათ, ბენეფიციარიც ხარ და სტანდარტიც Global Gap-იც დანერგეთ, ხო? პირველი რაზეც საუბრობთ, ეხლა როდესაც სტანდარტი გაქვს, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ევროპული ბაზარია შენთვის ხელმისაწვდომი. თუმცა ევროპულ ბაზარზე ძალიან სერიოზული გამოწვევაა დაწყებული ენობრივი ბარიერით, დამთავრებული იმ ცოდნით, რაც გჭირდება, რომ შეხვიდე ბაზარზე. როგორი იყო შენი შემთხვევა, იმიტომ რომ 20 ტონა არ არის პატარა ციფრი, აი იმ მასშტაბისთვის, რასაც შენ პატარა როგორც მცირე ფერმერული მეურნეობა გაქვს. ნინო, პირველ რიგში, ანუ მადლობა USAID და RIP-ს, რომ ასე ვთქვათ, დობა გამოგვიცხადეს და არჩიეს ჩვენი კომპანია, რომ მონაწილეობა მიგვეღო ამ საერთაშორისო სტანდარტის დანერგვაში. ეს სტანდარტი, ანუ ამ Global Gap-ის დანერგვა მინდოდა
პირველ რიგში ჩემთვის, რომ ზუსტად იმავე გაიდლაინებით გვემუშავა და რაღაც ქაოტური არ ყოფილიყო, როგორც ხდება ხოლმე ფერმის მენეჯმენტი ზოგადად. რაც შეეხება ექსპორტს, დღესდღეობით 20 ტონა მოცვის გარდა გვაქვს სადღაც 150 ტონამდე ქართული სხვა პროდუქტი დაექსპორტებული, მაგრამ უფრო გალფის ქვეყნებში და აღმოსავლეთში. ისე ეგეც ძალიან საინტერესო ისტორია, ეგეც მინდა რომ მე მაყურებელს ორი სიტყვით მოვუყვეთ, როგორ დაიწყეს საერთოდ ქართული პროდუქტის ექსპორტი. აუცილებლად და გლობალ გეპზე რა დავასრულო, შემდეგი წლიდან, ანუ უკვე როდესაც ჩვენ გექნება სრული მოცულობა მოსავლის ლურჯი მოცვის ბაღიდან, ვცდილობთ რომ აუცილებლად გავიდეთ ევროპის ბაზარზე. ყოველ შემთხვევაში ეს გლობალ გეპის სერტიფიკატი ამის საშუალებას გაძლევს კი. და უბრალოდ სერტიფიკატი არ არის, მართლაც იმ სტანდარტებს პასუხობს, რაც დავუშვათ საერთაშორისო ნორმებით არის ნებადართული. და რაც შეეხება ემირატებს, ვიცი რომ პატარა შეკვეთით, მწვანილები გთხოვეს რომ გამოგვიგზავნეო და იმის შემდეგ გახდით ერთ-ერთი კარგი ექსპორტის, ეს ვთქვათ, ექსპორტიორი ორგანიზაცია. როგორია პირველი იცი რა არის, როგორია მოთხოვნა? მეორე თემა არის, როგორ მოდიან ამაზე ფერმერები, იმიტომ რომ იქ არის ხარისხი, იქ არის რაოდენობა, გარანტირებული კონტრაქტზე დაფუძნებული ფერმერული მეურნეობების განვითარება. აი როგორია შენი გამოცდილება ექსპორტის კუთხით? პირველ რიგში ჩვენ ვაექსპორტებდით ხოლმე ლურჯ მოდს, ასე ვთქვათ, პროდუქტი, რომელიც ვიცი და როდესაც შეიქმნა ყატარში ბლოკადა, აწარმოეს საქართველოს ხელშეწყობით ექსპორტიორ კომპანიებს დაგვეგზავნა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სუპერმარკეტების ქსელების საკონტაქტოები და ჩვენი შეთავაზებები გავაგზავნეთ, მე გავაგზავნე ლურჯი მოცვის შეთავაზება, მივიღე პირველი შეკვეთა და რამდენიმე წარმატებული შეკვეთის შემდეგ სხვა პროდუქტებიც დაგვემატა, როგორც იყო მწვანილი, სხვა ხილი, ბოსტნეული, ძირითადად მალფუჭებადი, რომელიც საჰაერო გადაზიდვას ითვალისწინებს. რაც შეეხება სირთულეები ბევრი ახლდა, იმიტომ რომ ეს პროდუქტები არ არის თავმოყრილი ერთ ადგილას, ანუ ერთ ლოჯისტიკურად რთულია, ერთ ფერმერთან არ არის გვიწევ შეგროვება ბევრი ფერმერისგან, ხარისხის კონტროლი, იმიტომ რომ ვისგან კონკრეტულად რა მოდის, რთული გასაკონტროლებელია. რეგიონებში სამაცივრე და გადამამუშავებელი ინფრასტრუქტურა ნაკლებად არის, მოკლედ ახლდაც და ახლავს დღესაც ძალიან ბევრი სირთულე იგივე ფერმერებთან ურთიერთობაში, მაგრამ არის მეორე ემოციური მომენტი, რომელიც იგივე საქართველოს დროშის ნახვა სუპერმარკეტში იგივე მომხმარებლის მხრიდან ქართული პროდუქტის მოთხოვნა და ასე ვთქვათ ცნობადობის აღმაღლება ქართულ პროდუქტზე ასე ვთქვათ გვაძლევს ძალიან დიდ სტიმულს რომ ეს საქმიანობა გავაგრძელოთ და მარტო ჩვენი კომპანიისთვის არა იგივე სხვა ბევრ ქართულ კომპანიებსაც ეძლევათ საშუალება რომ იგივე ქართული პროდუქტი დაექსპორტირონ იმიტომ რომ უკვე იციან რომ ქართულია და კარგია კარგია და ასოცირდება რაღაცა ორგანიკი არ არის ესე ანუ მინიჭებული არ აქვს მაგრამ ასოცირდება სუფთა პროდუქტთან ანა, ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა, რაც מחარებს იცი, რომ ეს არის ექსპორტის პოტენციალი ჩვენი ქვეყნის, ამბიცია იმისი, რომ აგრარული ქვეყანა ვიყოთ გვაქვს, ამ კონკრეტულ მომენტში არ ვართ, თუმცა გვაქვს საშუალება იმისი, რომ აი ესეთი ადამიანების ხელში სწორედ განვითარდეს ფერმერული მეურნეობები, არა მხოლოდ ადგილობრივი ბაზარი დაკმაყოფილდეს, არამედ ექსპორტზეც გავიდეს. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ისევ ამ ქვეყანას რაც ჭირდება, ეს არის განათლება, იმიტომ რომ კარგი მაგალითი არის ეკას მიღებული განათლება და შემდეგ უკვე ეს გადატანილი ბიზნესში. მეორე რაც მნიშვნელოვანია, სახელმწიფოს ვალდებულება, ინფრასტრუქტურული თემები იყოს მოგვარებული. ასევე შეიქმნას შემნახველი მეურნეობები, რაც ყველა ფერმერს დაეხმარება და ასევე ექსპორტზე ორიენტირებულ ადამიანებსაც დაეხმარება, რომ თავიანთი ქვეყნის, ესე ვთქვათ, ფერმერული მეურნეობები განავითარონ და მესამე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უნდა გქონდეს თვითდაჯერება იმისი, რომ ქართულია კარგია და ჩვენ შეგვიძლია. და შესაბამისი კანონმდებლობა და ამ ყველაფრის აღსრულება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა დღეს საქართველოსთვის. წარმატებები ეკავებხოდეს და კიდევ უფრო მეტი გაზრდილი, თქვათ, საექსპორტო პოტენციალის უკვე ათვისების შესაძლებლობის შემდეგ, რა თქმა უნდა, გავახლებთ მისი ფერმის და მისი წარმოების შესახებ ინფორმაციებს საქმიანი დილის ეთერში. მადლობა ნინოს ასეთი საინტერესო ადამიანის გაცნობისათვის და საუბრისათვის. საქმიანი დილას კი ამით ფაქტობრივად ვასრულებთ, ოღონდ გიანოსებთ საქმის კურსის ეთერს, რა თქმა უნდა, ზუსტად 15
საათზე. ბექა ბაციკაძესთან და დათო ჯალაღონიასთან ერთად საღამოს შემაჯამებელი ეთერიც არ უნდა გამოდოვოთ ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი სიახლეებით და რამდენიმე წუთში უკვე გვანცალაღიძე შემოგვიერთდება ქალების ნარატივით. მე ბედნიერ დღეს გისურვებ და ხვალ დილის 8 საათამდე გემშვიდობებით.